Family Mantlo Magadao Fado. Poetess Institute, directors, personals. I am Moto Justus, I am a Texas organizer Justus. Chantus is Dil Babilia, Romak Mizes Kamosla. Da, nu vreau să servi ar bogat minut. Să scam la voce. So, lecția este ideea. Am lecția este ideea. Are să-i promesa, este popularul lecția, romulit vizdati sa haos. Ne-a să gargoului ideea ca notanas, izibidan, nu popularizație. Fundamentul lui Vidan, Tizigidan, așa în Tvoași. Da, lecția este tema Vesares, Glovaghi Trialova. Nu, Trialova, Esares, Alba Deschid Tvoa, Rats, Adamian, Sazuhevs, Usovar, Droida, Tura, Rasnișna, Trialova. Rats, Ranegat, Vitar de Vais, Ranegat, Funcționeres. Da, dres mi-l avea că ce, ai greț o debul cuantur realopaze, imităm rom, cuantur realopa, e stare si realopa, rași ce un sport. Realopa vitar de da. Pune vis ca amene vis mihadit, da, pune vis ca amene vi, ce ne, de unde li țar mod genit, e stare si cuanturi, bădă se pun de amintur ca amene, e stare si cuanturi mecanicis, cuanturi fizicis ca amene. Și să mai să des ca amene gasa vreos, imas tu raris realovata, să ai tot ras nici n-a stărut vorbim de la ufat, ce ca să gândi eu, am lecții de ideea rare, așa arăt de este popularul lecții de ideea rare, nu? Are specialiste pe spus, și ați vrea pistă agora, cel nu s-a tutomit, a hatos, ai concepție lui, romelam de misulasați, romelam de misulasați, როგორც ეს შეიძლება ძალიან მეორე მათემატიკური გამოთვლები, ექსპერიმენტების ჩატარება, თაობების ცვლილება, უამრავი კამათი და ასე შემდეგ. მაგრამ საერთოდ ეს ხდება ხოლმე, ყოველთვის არა, მაგრამ არის ხოლმე, როდესაც თვითონ კონცეფცია შემდეგ, რომელიც აი ამის შემდეგ მიიღწევა, პრინციპში ახსნადია ადამიანისთვის, რომელიც არ არის სპეციალისტი. Nu, raz doamne de asnadi. Anu, în doamne de rom, ce de cam adamema și eulia este concepția, tavis nimartul e putea nu ele, să arăți ce vă hălore, vă ikne, vă este o filosofia tu, frații, ne va să șemne. Anu, alte gale, e trebuie, are trebuie să șelio și adar tro. Es, gau, se zic, zorul de asos. Bun, zorul de asos, bădă să așa eulia, mara. Zorul, anu, gadu mă ihe dus, dar merim de dat, ves, hedit, es, bădă și eulia, ho? Odată, răză că avem deze populară lecție, vizi de aristro, nu, ne zubi strole că avem ziot, i cam zero avem anus. Anu, este răzătă, gagătaru, da, im barieri, im barieri zmiro, romelis, moi tot am matematicul gamotulia, să răzătă, pisi bistot din asta, așa șem. Da, asta, e china gada aședos, adămia. Mogile deze, i-am zis, gau obiect, ce am, să domnul ăsta. Bă, vreau să vreau să ne-ați gândit, dar eu ce-am urmărit de la sete viare, că ne-am învățat în băși. Mugile tu este vreau să carburi și vreau să pare gălă, ne-le tuchit pe vechi, ne-am învățat. Ești la rău, să ai tot realova, Другое стоит, значит, а если не бахтерли, физики скану, что с гадохи, ну сахати, да? Да, а физика уже писали опт физика с та эпохас, а с эпохас, ора дит нацилат. Это значит, что пью. Че уцелит, да, реально? Ora nazivat sport, to je znači s epoka, kde kde jsou debuli, na klasiku fyzikis, da, epoka kvantur fyzikis. Klasiku fyzikis epoka, no, za uvěžet rozkaz, je to můj caos,
გაფათა შეიძლება თავის თავში ნიუტონის მექანიკას მაქსველის კლასიკურ ელექტროდინამიკას ენშტეინის ორივე პარტიკულების თეორიას ცელოს და ზოგადს და ასე შემდეგ. Კლასიკური რეალობა, კლასიკური ფიზიკა აღწერს რეალობას კლასიკური ფიზიკის მეთოდებით და ის ეფუძნება რაღაცა გარკვეულ ძალიან ესე მნიშვნელოვან დაშვებებს. Tu. Zogjel este așa ca Tsadia, Zogjel este așa ca Ingulisma. Da, este așa ca Tsadia, este clasic cu fizica, sam paroze, realo baze, Ingulisma. Pate mă, da, așa ca este așa ca realo arsebox. Es ne vis mei fizicii ce tu aș era, este așa ca, este universal, nu da, așa ca fizicii ce tu aș era, este realo arsebox. Da, tris, ahterapia. Anu, არსებობს რაღაც ცვლადები, რაღაც გარკვეული დინამიური ცვლადები, ხანდახან მათ ეძახით თავისუფლების ხარისხებს, რაღაც პარამეტრები და ასე შემდეგ, რომლებიც საშუალებას იძლევიან, რომ ეს რეალობა თქვენ რაღაცნაირად აღწეროთ. ახლა ეს აღწერა, როგორც ესე არის მათემატიკურ ენაზე, მაგრამ პრინციპში ეს ტექნიკის საკითხია, შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს რომ ფილოსოფიურად რაღაც სხვა ენა არსებობდეს, რომელიც კიდევ უფრო ეფექტურია, ვიდრე მათემატიკური. მაგრამ რაღაც ენა უნდა არსებობდეს აღწერის. ანუ რაღაცა სამუშაო დავთარებით უნდა იყოს, სადაც თქვენ შეგიძლია აი ამ რაღაც პარამეტრების ენაზე რეალობა რაღაცნაირად აღწეროთ. ახლა ეს პარამეტრების შერჩევა ხდება მოხერხების მიხედვით. Ანუ უნივერსალური რეცეპტი არ არსებობს, პრესკრიფცია არ არსებობს, რომ უნდა შეარჩიოთ თქვენ პარამეტრები, როდესაც ამა თუ იმ რეალობას აღწევთ. მაგრამ ეს მოხერხებიდან გამომდინარეობს. ახლა მაგალითად დავუშვათ ისტორიულად, კლასიკურ ფიზიკაში ადამიანი ცდილობდა რეალობის აღწერა გაეკეთებინა იმ პარამეტრებში, რომელიც მის ყოველდღიურ გამოცდილებას მიესადაგება. Ეს არის ყოველდღიური გამოცდილება და ნუ ისტორიული გამოცდილება და ემოციური ასე შემდეგ, ხო? ანუ მაგალითად ცოცხალი არსებობს აი ჩვენთვის. ჩვენ ავაგოთ რეალობას როგორ, ხო? ჩვენი გზომი ზორმაქვს რა. ძალიან დიდი ფუნქცია აკისრია შედეულობას, ხო? დავუშვათ. ჩვენი ძირითადი ამოცანა ევოლუციის განმავლობაში არ იყო, ხო? რომ ვიღაცას დაემალო, ვიღაცას გამოეკიდო, ხო? ესე რა ქვია. Da, acum vreo situație ce îngrașe nu mără, este că sub, unde ai scos, vin s-a dar este, da, rasici care pot rău. Amidom, istoriul ăsta este arăs, ca să vă rău, zale, am niște oameni, parametre, clasicul fizica și omel zreală, s-a țărs, vin aia, zmor e bulie, ce-o intuițiază, ce-o în folotul programul scrie bază, este arăs, de bare oba, coordinate bine, dar sici care rebi, an impulse. Anu, tu ai rălați sistemă, gata, e sistemă și aici ați rălați obiectivs, და ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეთ ეს ობიექტები სად მდებარეობენ და რა სიჩქარით მიდიან, საით მიდიან, ხო? ანუ კლასიკურ ფიზიკაში ძალიან და ხო და ნიუტონის მექანიკაში განსაკუთრებით, ესე იგი პარამეტრები, რომლებიც აღწერენ რაღაცა სისტემებს, როგორც ეს არის კოორდინატები, რაღაც კოორდინატები ხდება და რაღაც იმპულსები. ეხლა ის მიხედვით, თუ რამდენი თავისუფლების ხარისხისგან შედგება თქვენი სისტემა, შესაბამისად გარდა იმდენი კოორდინატი, იმდენი იმპულსი და ასე შემდეგ, ხო? ეხლა ეს პარამეტრები არ ამოიწურება ამითი, შეიძლება სხვა პარამეტრებიც ჰქონდეთ, უამრავი, მაგალითად ელექტრული ბუხტი და ასე შემდეგ, ელექტრული დაზაბულობა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ არის რაღაც პარამეტრები, რომელიც მოხერხების მიხედვით ხდება რაღაც შერჩევა. ეხლა კლასიკური ფიზიკა ეფუძნება რაკონსტრუქციას და დაშვებას. ეს არის ეგრეთ წოდებული ლოკალური რეალიზმი. ანუ რას ნიშნავს ლოკალური რეალიზმი? ეს ნიშნავს შემდეგს, რომ ობიექტები, ანუ სისტემა, რომელსაც თქვენ აღვერდებით, არსებობს ობიექტურად, არსებობს რეალურად. ანუ მაგალითად, თვარე არსებობს იმის და მიუხედავად, ჩვენ მას ვხედავთ თუ არ ვხედავთ. ანუ ესეთი ობიექტური რეალობა არსებობს. და ამას გარდა, მათ გააჩნია თვისება, ეს და მნიშვნელოვანია, რომელიც განსაზღვრავს დაკვირვების შედეგს. ანუ დაკვირვების
მიუხედავ და ანუ ესე იგი თავისთავად არსებობს მდგომარეობაში სისტემა რაღაც მდგომარეობაში და ამას ყველა აფიქსირებ დაგურების შედეგად მაგრამ თვითონ დაგურება შეიძლება იყოს რადგანაც რბილი ანუ ჩაურებელი ესე იგი თქვენ შეიძლება სისტემას დააკვირდეთ ისე რომ ეს სისტემა არ შეაშფოთოს ხო აი მაგალითად როგორ გახდება დაუშვათ ესეც დაფუძნებულია ეს პოსტულატი საერთოდ მოვიდა დაფუძნებულია ისე ჩვენ ყოველდღიურ ინტუიციასთან არის ეს დაანტრეპინეს მე მგონი არა გავხსნათ ესე ესე იგი ეს არის დაფუძნებული ჩვენ ყოველდღიურ ინტუიციასთან ხო რა თქმა უნდა ხა ჩვენ გვქონია ესე რომ მაგალითად მე შემიძლია თქვენ დაგაგვირდეთ დავიმალო კიდევაც და თქვენზე მქონდეს სრული ინფორმაცია მოეპოვო ასე საერთმეტი ხალხი რომ მოძრაობდა რაღაცა ისე რომ არ შეგაშფოთოთ უბრალოდ შეხედავთ ხო და სიამბლეში რას ნიშნავს მე რომ თქვენ შეხედავთ სიამბლეში ხდება ესეთი რაღაცა რომ მე რომ თქვენ შეხედავთ რაღაცნაირად ურთიერთმოქმედება უნდა ჩავატაროთ თქვენთან ну ამ შემთხვევაში მაგალითად დაუშვათ ორი დამგვირებელი გვაგიყო თქვა ხო რაღაც და დამგვირებელი ერთი და მეორე ხო და ერთმანეთს აგურ ზეგი რა არის მაგალითად ზე ხო უნდა რაღაცა სინათლე უნდა გაიგნეს თქვენ ზე და მე მოვიდეს და ჩემ თვალში დაფიქსირდეს ანუ ურთიერთმოქმედების აქტია აუცილებლად ნებისმიერი დაგვირება არის ურთიერთმოქმედების აქტი ესე იგი იმისათვის რომ თქვენ დაგვაგვირდეთ აუცილებლად რაღაცა ურთიერთმოქმედება უნდა მოხდეს თქვენს და იმ დაგვირების აგენტ შორის ну მაგალითად თქვენ უნდა გაგანათოთ მე თუ ზე არ არის მაშინ ანუ ის შემიძლია ფანარი გამოვიღენო და ასე შემდეგ. ანუ თქვენზე ხდება ზემოქმედება. ტიბადო, ეს ორი შემთხვევაში ესეა. კლასიკურ ფიზიკაშიც, კვანტურ ფიზიკაშიც. იმისათვის, რომ ინფორმაცია მოიპოვო, აუცილებლად უნდა მოხდეს ზემოქმედება. განსხვავება რაშია? განსხვავება იმაში მდგომარეობს, რომ კლასიკური ფიზიკა გეუბნება, რომ ეს ზემოქმედება შეიძლება იყოს უსასრულოდ რბილი. ანუ საერთოდ არ შეგაშფოთოთ. ანუ მე შეიძლება თქვენზე მოიპოვო სრული ინფორმაცია ისე რომ საერთოდ არ შეგაშფოთოთ. რატომ? იმიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ კლასიკურ ფიზიკაში თქვენ შეგიძლიათ საერთოდ ინფორმაციის მოპოვება, ისე რომ რაღაც ინფორმაცია თქვენგან ამივიღოთ, ხო? კლასიკურ ფიზიკაში თქვენ შეგიძლიათ ინფორმაცია მიიღოთ უსასრულოდ იაფად. ანუ კლასიკური ფიზიკა გეოგრაფია თქვენ შეგიძლიათ მაგალითად მოამზადოთ სინათლის ტალღა, რომელიც არის ძალიან რბილი, ძალიან პატარა ამპლიტუდა აქვს, ძალიან პატარა დაძაბულობა და ასე შემდეგ. და ამ სინათლის ტალღაში ჩაპიოთ განუზომელი ინფორმაცია. აი მაგალითად, ვეფხვის ტალღაზე შემიძლია ჩავწეროთ 1 სმ სიგრძის რაღაცა იმაში, თქვია, კლასიკური ტალღის იმპულსი, ბალში და განუზომელი ინფორმაცია. ანუ კლასიკურ ფიზიკაში ინფორმაცია არის იაფი, შეიძლება იყოს იაფი, შეიძლება იყოს საერთოდ უპასუხო. ესე იგი, ეს ფაქტია. ამიტომ არის რომ კლასიკურ ფიზიკაში ეს არის ჩვენ ინტუიციასთან თითქოს ახლოს, ამიტომ რომ უნდა ხედავთ, ხო, მე შემიძლია თქვენ გაგანათოთ ძალიან ხთალი სინათლით, ნუ გასაგებია რომ თქვენზე პრაქტიკულად არაფერ გავლენას ეს სინათლე არ ახდენს და მე თქვენზე ინფორმაციას ვწერებ, ხო? ეხლა აქედან ლოგიკური ჯაჭვი გამოდის, რომ ვინაიდან მე შემიძლია თქვენზე ინფორმაცია მოვიპოვო ისე, რომ თქვენ საერთოდ არ შეგაშფოთოთ. მაშინ ის თვისებები, რასაც მე მოვიპოვებ, თქვენ უნდა გქონდეთ ისედაც, მე საერთოდ რომ წაგიყურებდეთ ზე. ხო? იმიტომ რომ თუ არ შეშფოთებ შემთხვევაში იგივე ინფორმაცია მაქვს, ხო, მაშინ რა განსხვავება? ანუ თქვენ ეს თვისებები ისე გაგაჩნდა. ანუ ეს თვისებები არის თქვენი საკუთარი თვისებები დამკვირვებლისგან და მოუკიდებლად. ესე იგი, დამკვირვებელი არსებობს, არ არსებობს, ეს რეალობა თქვენთან არის. ეს არის ერთი პოსტულატი ამოსავალი კლასიკური ფიზიკის. რომ აი ესეთი ტიპის რეალობა არსებობს, რომელსაც აქვს თავისთავად თვისებები დამკვირვებლისგან დამოუკიდებლად. ოკეი? ახლა მეორე პოსტულატი რა არის? მეორე პოსტულატი არის ლოკალურობა. ესე იგი, დამკვირვება არის ლოკალური, ეს იმას ნიშნავს, რომ მაგალითად თუ თქვა რაღაცა ამ წერტილში, თქვა X-ერ წერტილში და X-ორი წერტილი აქვს დავაკეთოთ ამას. თქვა ორი დამკვირვებელი ყავს, რაღაც ალისა და ბობი ან ზია და ზესვანა ზია და ასე შემდეგ, ხო? მათ თუ აი მოცეკში ჩატარეს დაკურება, ამ დაკურებების შედეგები უნდა იყოს დამოუკიდებელი, ლოკალურად დამოუკიდებელი. ანუ
მათ არ შეუულიათ ერთმანეთზე გავლენა მოახდინოს, ანუ მხოლოდ დაგროვები შედეგმა ერთმანეთზე გავლენა გქონიოს იმაზე სწრაფად, რაც საჭიროება სინათლეს, რომ მიაღწიოს ერთი ზედმეტ მეორეში. ანუ არსებობს მაქსიმალური ინფორმაციის გავრცელების სიჩქარე და ორი დაკვირვება შესაბამისად, ორი დაკვირვება ერთმანეთთან არ შეიძლება კორელირებული იყოს ამაზე სწრაფად. ანუ ლოკალურობა. ხო? ესე იგი ეს ძებს კლასიკური ფიზიკის საფუძველში. ეს ორი არის. ანუ ესე იგი გვაქვს ლოკალური რეალიზმი. რეალობა, ლოკალური და რეალობა არსებობს დამკვირვებლისგან დამკვირვებლის მიუხედავად. ძალიან კარგი. ეხლა წავიდეთ ცოტა წინ. ეხლა კლასიკური ფიზიკა შესაბამისად რა ხდება? ბინარიდან არსებობს რეალობა, რომელიც თავისთავადია დაკვირვებისგან დამოკიდებელი და ის ემორჩილება რაღაც ძალიან გარკვეულ კანონებს. შესაბამისად კლასიკური სისტემა არის განსაზღვრული ერთობასამონები. ანუ დეტერმინირებულია. ესე იგი, რას ნიშნავს ეს? აი, კლასიკური სისტემა ვიყოთ, ხო? რაღაც. მაგალითად, დარვინის თეორიები და აი მათემატიკური თეორიები. პენდულუმი, ხო, კანკარა თქვა, ჩამოვიდეთ. ანუ კლასიკური სისტემა, გამომდინარე ეს კლასიკური ფიზიკას რაღაც გვეუბნება, რომ არსებობს რაღაც ფიზიკის კანონები. ახლა ეს კანონები, როგორც მოლოდინი თქვა, ყველა მარტივი მაგალითი თქვა, ესეთი ბორცვი და ბორცვი ბურთიერობებს, ხო? და გასაგებია რომ იმის დამიხედვით ეს ბურთი საერთოდ გადახარეთ, საწმისი გადახარეთ, სად არის? საბოლოოდ ეს ბურთი არანაირად ჩავარდება და არ დაიწყოს ოსცილაციას, არანაირად ჩავარდება, ხო? ანუ რაღი მცირე გადახრას შეუძლია საბოლოო შედეგი ძალიან დიდზე შეცვალოს. ამ შემთხვევაში კი. ანუ არის კლასიკური სისტემები, რომლებიც არის სტაბილური, არის არასტაბილური სისტემები, მაგრამ ორივე სისტემა, კლასიკური სისტემა დეტერმინირებულია. ანუ თქვენ ვიცით საწმისი გადახრა, რა იყო, მაინც საბოლოო შედეგი შეგვიძლია გამოითვალოთ. Ну, პრინციპში მაინც. შეიძლება თქვენ ვერ გამოითვალოთ, მაგრამ არსებობს რაღაცა კანონი, რომელიც ამას აკონტროლებს. ეხლა ამას რა შედეგი აქვს ფილოსოფიური? ფილოსოფიური შედეგი ამას გონდა, ხო? იმიტომ რომ მაშინ თქვენ შეგიძლიათ ის რაღაცა თქვათ, რომ კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ მოდი მიუხედავთ ამას დასამყაროს. ამ ლოგიკას. ანუ თქვათ, ვიცი სამყაროს რაღაცა მდგომარეობა აქვს, რაღაც t უდრის ნულ მომენტში. მაშინ ერთხელ სამუდამო დეტერმინირებული ყველაფერი. ანუ ყველაფერი ევოლუციურად რაღაცა ძალიან კაცი კანონით. ამას პრინციპს ვაშორს კი ლაპლასის დეტერმინიზმის პრინციპი. და ალბათ რამდენიმე ადამიანს მოგვიდა ეს ერთდროულად თავში, ანუ ეს ცნობილი ეს არის. რომელიც იძახდა, რომ ეს ვარშავის ეს გონება, რომელსაც შეუძლია ეს ყველაფერი გამოიწონოს, ის გამომწვარია რა, ანუ ესე იგი, ძალიან სამყარო არის დეტერმინირებული, მაშინ იქნება დეტერმინირებული სისტემა. ну, რა თქმა უნდა, არგისმის კითხვა. სად არის აქ არჩევანის თავისუფლება? ესეთი ტიპის სამყარო, თუ ყველაფერი განსაზღვრულია, რაში მდგომარეობს არჩევანის თავისუფლება? ალბათ პასუხი არ ასეთ სამყაროში არჩევნის თავისუფლება არ არის, უბრალოდ განსაზღვრულია ასეთ წინაპირობებით. და ან უნდა დავუშვათ, რომ საწყისი პოსტულატი არასწორია, რომ რაღაცა არის, რასაც ვერ რაღაცა არის, რაც ესეთ აღწერას არ ეკონდება. რაღაცა პარამეტრები აქვს სამყაროს, რომელიც ესეთ ტიპის აღწერას არ ეკონდება. მოკლედ, ეს სიტუაცია კლასიკურ ფიზიკაში ესეთია. რა თქმა უნდა, ხა ბევრი ხალხთან ვფიქრობდა, უამრავი მოსაზრება იყო, ზოგი ძალიან საინტერესო, ზოგი ასე შემდეგ, ამას ახლა მე არ გამოვიგებდი. და გადავალ კვანტურ მექანიკას. გასული საუკუნის დასაწყისში შეიქმნა ფიზიკის ახალი ეტაპი დაგვრა ფიზიკაში და საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში შეიქმნა მოძრება, მეცნიერული მოძრება, რომელსაც მოყვა კვანტურ მექანიკა. ეხლა რა არის ეს კვანტურ მექანიკა? ეხლა ეს კვანტურ მექანიკა არის კორიფეები, რომელთაც ახლთანაც არის ასოცირებული, ეს ძირითად გერმანული, გერმანულენოვანი სკოლა დანია, ასევე სენი არიან მაქს პლანკი, ბერნარდ ჰაიზენბერგი, ინშტაინიგერი, ეინშტაინი, რომელაც ცორეს ბოლომდე ძერმი იყო კვანტურ მექანიკა, მიუხედავად იმისა, რომ
ძალიან დიდი ბიზნესა, მაგის ის ჩამბალებას. ნილის გორი ასე შემდეგ. Მოკლედ, კვანტური მექანიკა სუსხანა დაჩენს ერთი შეხედვით აი ამ რეალობას. Da, nu, rășii gomareți, cuandul mecanic. Ca să vedeți la arăt lecție, cuandul mecanic a zis, eu aram. Am de dat și cum se vede, magra. Gazi aris, cuandul mecanic zi tari, zi tari în momente de romelță, am lecție și tari. Pirmele s-a zis istrom, cuandul mecanic a și ase vops, socialul cuandul mecanic a se ducat. S-a vizit o barat, cuandul mecanic. Zi s-a zis, ahali budmiva, bunem este ahali budmiva, ბუნების კონსტანტა, რომელსაც ჩვენ უძახით ეიჩბარს, ჰაშხაზინს. ეს არის პლანკის ბუნება. პლანკის ბუნება ზუსტად გვეუბნება იმას, ანუ ეს არის იმის ზომა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი კვანტური ეფექტები. Planis mult mai jos, pentru că zonele de trebuie să fie jos, să nu fie așa, și că zilele pot arăta destul, ati care este minus 20 de tot cantit, da, ce să facem să dusta amis gamuarom, odată cu scorul băși, cu altor mecani cu efecte, și am vorbit de timpul, cu altor planis mult mai zilele pot arăta destul. Dar am uita, cu altor mecani cam, nici nu domani, nu vei vrea uita, cu altor mecani cam, cu altor mecani cam, cu altor mecani cam, cu altor ეგრეთ წოდებული ჰაიზენბერგის განმტკვრელობის პრინციპი. ანუ კვანტური მექანიკა გვეუბნება, რომ ურთიერთქმედება მიმდინარეობს კვანტებად. ხო? ანუ მაგალითად დავუშვათ სიახლის სხივი, სიახლის ალბა, რომელიც მაგალითად პროექტორთან მიდის და ეცემა ეკრანზე. ეს არის უწყვეტი რაღაც სტრუქტურა, არ არის კლასიკური დალბა სინამდვილეში, მას გააჩნია კორპუსკულური ბუნება. ანუ გააჩნია ქვეშ სტრუქტურა და ვრცელდება კვანტების სახით. აი ამ თითოეულ პორციას ჩვენ ვუძახით კვანტებს. ესე იგი თითოეული კვანტი, ესე იგი მაგალითად სინათლის შემთხვევაში ვქვიათ ფოტონები, და ეს არის სინათლის შემადგენელი გაცვლადები. ეხლა ფოტონებს ეს არ არის ება განაცხადს. გახან პორცია ეს თო? ესე იგი, რაღაცა გაგებით, კვანტურ მექანიკაში უცხოტობა, რაღაცა გაგებით. უცხოტობა არ არის, არამედ არის კორპუსკულური ბუნება. ეხლა თენი ის ამისი მნიშვნელობა რა არის, რომ ფოტონს ვინაიდან ის არის სინათლის ნაწილაკი, მას გააჩნია მასთან ასოცირებული არის ტალღის სიგრძე. Nu, stalvis sigre gaši. Am văzut că stalvis sigre talba. Ca de la stalvis sigre gaši. Am văzut că stalvis sigre lambda stalva cu el magas. Mașii cu antură mehanică, voi obne, ma? Rom. Iz energie, asta am făcut-o în zmiac. Ucu proporțiulia mi-a zis stalvis sigre. Da, coeficienti. Am ucu proporțiulia mi-a zis coeficienti. Are și plangis bumbiva. Anu, energia. Გადადანილი ფოტონის მიერ ეს არის უკო პროპორციული ტალღის სიგრძის. რაც უფრო გრძელტალღოვანია ფოტონი, მით უფრო მაგრამ პატარა ენერგია აქვს, რაც უფრო მოკლეტალღოვანია, მით უფრო დიდი ენერგია აქვს. ეს არის ძალიან უნიშნელოვანესი ფენომენი ინფორმაციისთვის. იმიტომ რომ შეგადე გახდება. როგორც კი ეს ფორმულა დავწერენ, ეს გეუბნება, რომ ინფორმაცია აღარ არის უფასო. Მე თუ მინდა რაღაცა გავზომო, უნდა გავობნიო ფოტონები, მაგალითად შეხედოთ თქვენ, ხო? უნდა ფოტონები გავობნიოთ თქვენზე. თითოეულ ფოტონს აქვს ენერგია და თქვენს და ფოტონს შორის ხდება ენერგიის გაცვლა. შესაბამისად, ხდება თქვენი შეშფოთება. თუ მაღალი ენერგიაა ამ ფოტონს, ძალიან შეგაშფოთებთ. Ну, გასაგებია, რომ ძალიან მაღალი ენერგიის ფოტონი შეიძლება ძალიან კოპას დიდებს, რა თქმა უნდა, ხო? გამაგამოსხივება ეგრეთ წოდებული საერთოდ ანუ ჩვენ შევიდოდა ესე გეტყვა რომ იმარაო და რა პრობლემაა ამიტომ ძალიან გრძელტალღოვანი ფოტონს. აი ისე გავზომ, ისე გავზომ. აი გრძელტალღოვანი ფოტონი უნდა გავზომოთ. რატომ? იმიტომ რომ გასაგებია რომ მე თუ მინდა რომ ეს გავიგო თქვენ სადი ყოფებით ამ ოთახში, ხო?
თქვენა მეტყვანზე გავაბნი რეტიკულომეტრი ტრანზისტის ფოტონი. Რა თქმა უნდა, თქვენ არ მდებარეობა ზუსტად ვერ არის გავიგე რეტიკულომეტრის სიზუსტით. ხო? ესე იგი მე თუ მინდა თქვენი არ მდებარეობა გავიგო ძალიან ზუსტად, უნდა შევამციროთ გარჩევის უნარიანობა. ანუ უნდა გავაკეთო ფოტონი სულ უფრო და უფრო მოკლედალოვანი. მაგრამ მოკლედალოვანი ფოტონ საერთოდ მეტი ენერგია. შესაბამისად, თქვენზე ზემოქმედება დიდია. Ანუ აქედან ამისი ასე ვთქვათ საბოლოო ის შედეგი ის არის რომ არის ყოველთვის არის გადასახადი სიზუსტეში. ეს გამოიკვეთება ეგრეთწოდებული ჰაიზენბერგის გამოძრობის პრინციპით, რომელიც გეუბნება თუ თქვენ გინდათ რა ცნობიერება კოორდინატის და იმპულსის არის აბსოლუტური ზღვარი, რომელიც ამ H ბარით იზომება. Ну, а самое главное энергии и дроис. Это дельта Т, дельта И. А самое არის ეს ზღვა. Ано, Хайзенбергის გამოთქმულობის პრინციპი გვეუბნება, რომ თუ თქვენ გინდათ, რომ რაღაცა კოორდინატი რაღაცა რაღაცის გაზომო ზუსტად, მაშინ იმპულსი საერთოდ წარმოგენა არ გექნებათ, იმიტომ რომ ზუსტად მაგის გამო შეუძლებელია ინტერაქცია, შეუძლებელია ერთმანეთს გარეშე ამ გაკეთება და პირიქით. ესე იგი, ყოველთვის არის რაღაც კომპრომისი. Ехла, винайда эс мудмива, хашхазиан мудмива. Зале патара, холодиури, амитом чём гония, რომ ეს განუზრელობა არ არსებობს. მაგრამ ელემენტარული ნაწილაკებისთვის ეს განუზრელობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო? მაგალითად, მე თუ მაგ ელექტრონი, რომელსაც ზუსტად ვიცი იმპულსი, მაშინ მის კოორდინატზე წარმოგენა არ მაქვს საერთოდ არანაირი და ასე შემდეგ. ეს ერთი ასე თქვა და კონცეფტი კვანტომექანიკა. ანუ კვანტომექანიკა გვეუბნება, რომ აი ეს რაც კლასიკურ დამკვირვებელს ეგონა, რომ იყო რეალობა, ამ რეალობას რაღაცა პარამეტრები უკეთებს და პარამეტრიზირებას, ესე იგი აღწერას, მაგალითად კოორდინატები, იმპულსები, ელექტრული მუხტი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უცებ ეს პარამეტრები დაწყობდნენ. აი ამ გაწყვილებულ პარამეტრებს უძახით ჩვენ ურთიერთ შეულებს. ანუ თითოეულ პარამეტრმა მონახა მეორე პარამეტრი და მათ მოხდეს განუზრელობა. ანუ მაგალითად თქვენ ვერანაირად ვერ გაზომავთ ერთდროულად კოორდინატს და იმპულსს, ვერ გაზომავთ ერთდროულად დროს და ენერგიას და ასე შემდეგ. ესე იგი, ფუნდამენტური განუზრელობა გაჩნდა აი ამ პარამეტრებში, რომელიც კლასიკურ დამკვირვებელს და კლასიკურ ფიზიკოსს ეგონა რომ რაღაც ზუსტად აღწერდა რეალობას. ეს ერთი მომენტი. ეხლა მე რომ მომდი რა არის კვანტური მექანიკაში. რაც გიგონება კვანტური მექანიკა, თქვათ როგორ აღწევს რეალობას კვანტური მექანიკა. კვანტური მექანიკა ზაა ულამაზესი მათემატიკური ენა რეალობის აღწერისას. ეს ენა რაში მდგომარეობს? გონა შემდეგში, რომ კვანტური მექანიკით კვადრატის სისტემა. ეს სისტემა შეიძლება იყოს მთელი სამყარო, შეიძლება იყოს ერთი ცალკე აღებული ელემენტარული ნაწილაკი, შეიძლება იყოს ადამიანი. ეს სისტემა აღიწერება არსებობს რაღაცა მდგომარეობა ამ სისტემის. ანუ მაქსიმალური ინფორმაციის რაც შეიძლება თქვენ ჰქონდეთ ამ სისტემაზე, ეს არის რაღაც ეგრეთ წოდებული მდგომარეობის ამსახველი მათემატიკური ობიექტი, რომელსაც სანახან სამოძახი დაბლო ფუნქციად, სამოძახი მდგომარეობის ვექტორს. საერთოდ ყველაზე კარგი წარმოსადგენი ეს არის შემდეგნაირად. რო ესე წარმოიდგინეთ, რომ არსებობს სივრცე, მათემატიკური სივრცე. ნუ მათემატიკური არის ზოგადად, ნუ რეალ სივრცე რა, მოკლედ მოვაზე მათემატიკურად ესე ახსენე. და სივრცის თითოული, თითოული წერტილი ამ სივრცეს შეიძლება წარმოიდგინოთ. შეესაბამება მდგომარეობას. ესე იგი მდგომარეობა, მაგალითად, ამ სისტემა ის რაღაც მდგომარეობაშია და მაგალითად ირაკის ის არის რა, აღნიშნა, მაგალითად ეს არის 1 და რაღაცა ფსიერ მდგომარეობაში. ამას ვიყენებ რა და კეთვით ხოლმე, ესე აღნიშნავდა, ესე უცებ ძალიან მოხერხებული აღნიშნა მათემატიკურად. მე შეიძლება იყოს მეორე მდგომარეობა რაღაცა, ხო? სისტემა შეიძლება იყოს მეორე მდგომარეობაში. ეს აღიწერება შესაბამისად რაღაცა ფსიორით. და ასე შემდეგ. ეს ჰილბერტის ამას ეწოდება ჰილბერტის სივრცე. ჰილბერტის სივრცე არის უსასრულო გარკვეულებიანი, როგორც წესი. ამ ჰილბერტის სივრცეში, ესე იგი, ჩვენ მთელი მდგომარეობა ჩვენ სისტემის ჰილბერტის სივრცეში აღწერება როგორც ერთი კომპონენტი. რა ხდება? ჩვენი მდგომარეობა დროში იცვლება. ჩვენ ევოლუციურად დროში, ხო? დროში როდესაც ჩვენი მდგომარეობა იცვლება, ეს მათემატიკურად აღწერება როგორც ჩვენი მოგზაურობა ჰილბერტის სივრცეში. ანუ ამ რაღაცნაირად დროში მოგზაურობთ ამ ჰილბერტის სივრცეში. მაგალითად, თუ ტენ მომენტში ვიყავ მე სიარ მდგომარეობაში და პეორ მომენტში გადავედი
te vom da pe primul moment și adevăr de psioși, zic, hiloi nu simțe și rabața bogzaurubă și avata. Ești bogzaurubă. Inahaus, srul albatovas. Anu, fădă la e albatovă, bici, jami, unde ai fost elția. Dar îți gomere o șașe, magale, îți gomere o șeipa, aftertes, magale, electronul spinis mi-a tulevă, rabața elții mi-a tulevă. Dar ce, domnul, ce, nu-i masca cu ea, coordinata, dar ce impuls? Ano, ყველა იმის ჯამი რომ მქონდეს რაღაც კოორდინატი, რაღაც იმპულსი რა თქმა უნდა, ყველა ალბათობის ჯამი უნდა აიჯამოს ერთიანად. ანუ ეს ევოლუცია, რაც ახსნეს ჩვენ ევოლუციას ამ ჰილბერტის სექციაში, ეს არის ოპერაცია, ესე იგი რაღაც, რომელიც არის ჩვენისთვის მაგ უნიტარულს. ანუ ეს უნიტარული ოპერაცია ინახავს სრულ ალბათობას. Matematicul rena zic, nici nu știu, inafos aia nu ții funcții în locul ăsta. Ești la, ratul de autere, vezi psi funcții evidații și îndrec. Imitul de autere, ama nu uita nea, cu altul pe mecanică, automatul nu uita nea, ești așa legat ăsta. Dar ți-a zis, absolut vreo toată stiuri, rana. Imitul, acum de așa prinsip și clasicul de amurul ăsta ce ești, că nu, dar problema aia. Invertisiv se mă, nu, gata, uite, ce mi-e realova, dar oricum imas invertisiv se. Iar domnul Magali, coordinatii XRT-a, dar ori pura, ați zis și XRT-a, nu? X-ul e, este un gata, ha, matematicul, dar e la mazat, nu e rea. Ok, pantură mecanică, domnul Magali, scarăță, strom, domnul Reova. Sistema, ce e vădut, domnul Reova și? Romel Zares, ori, în cam de nimeni. Domnul Reova, superpoziția. Anu Rastinșnaus. Magali, dar tot ca imen, dar tot electronii, nu o să trag spinii mată, cum? Normal, clasicul fizicosi, clasicul de amdorului, e tot la trup, nu spinii are mată, dar am dat la. Cum? Nu, ce-l vede mată, dar ce-l vede dat la trup, cum? Pentru mecanicul, deci el meu, s-a vorbit doar eu, e super poziție. A, nu? E să tira. Am dat, e să-i stai zemot, e să-i stai cu anul. Anu, ez alfa da beta, esen jaren ditzuabi, no haren kompleksuri ditzuabi egertzode buli, anu, titori zarmagenz, hori realuri ditzuiz ertobriobaz, da mati moduliz kvadrati, zomaus iniz albatobaz, rom elektronz kondez kenim arla, anu kondez kenim arla. Ratma onda hori albatobiz jami, erti undatuz. Kaže jen, co se dělá? Ideálně, co se dělá? Elektron šel do spinu mála, spinu dabla, a když mám dělat nějaký problém, protože elektron šel do zgomáře, protože mám zase centrum udělat. Ax, spinu mála, rázce zónit, spinu dabla, rázce zónit. Tohle je zase zde kvůli superpozici principu. Da, rázce alfa to bitaris, rázce alfa to bitaris, alfa kvadrat alfa to bitaris, spinu mála, beta alfa kvadrat alfa to bitaris, spinu dabla. Ești la armina, că e pot zahărien tila, zmitoro, zahărien e pareva, adamia, s-o să-ți amă susține, titlo, zmitoro, rază, albatoga, zice, ce-i, labarago, ce-olevoi, sporeva și ce-o, clasicul fizica și tu labarago, albatoga. Anu, albatoga era, cum e mai lucru, avoc din moneta, avoc din moneta, dar nu ca obsanit, fan mova, calculat aruții la cuiema, hai să te iustu, rogo? Herbida sa pasul. Herbida sa pasul. Are unde reșca, om, Pogulim. Aris nu, aris nu. Răgați albătobii. Dacă mai doar din moneta, tu ai narisit, răgați nu, răgați albătobii. Ima să amintiți. Amintiți, vezi la șerilor, șerilor, ca iluzii, iar acasă se gire situația. Anu, cum patru, chiar domnul, ca electorii mag, șerilor când îți spini mală, șerilor când îți spini dablă. Nu vreau tot unde se spală și facă. La problema are. Să acum e mai șerilor, superpoziții principii, marca albătobă are. Superpoziții principii, greu ne bat, rom. Imitor, ai zis eu ceva de rotic monedas. Monedas, mei, au avut de elektron, așa, când am dat la gherbit, am dat la, cum? E zubrău, tu în albătură, am atunci gherbit, am atunci gherbit, imitor, informația are găcine. Cum? S-a spus informația are găcine. Da, imitor, albătură, tu urăt, cum? Dar, rafă, om, da. Imis, mas, clasicul, clasicul, ți-am la roșit, tu în legiuța gherbare, vătru, am monedas, cum da, gherbit, dat la, anem des, să am tu emos gasnit.
ანუ იმას ყოველთვის ჰქონდა ანგები და უნდა ამაღლო რომ რაღაც ალბათობით მე ყოველთვის ხო აქ ეს არ არის კვანტური მექანიკა გეუბნება რომ ესე კი არ არის არამედ წარმოიდგინე მონეტა რომელსაც სპინ რომელსაც ენდროგო და გერბი დაბლას და მარტოს ოღონდ სხვა სხვა წონ ეს არის ამის ასე ვთქვა ფუნდამენტურად ახალი კონცეფცია რაც კვანტური მექანიკა შემოა რომ სისტემა ეს არის ორი მდგომარეობის სუპერპოზიციაში ანუ ის ილუზია რომ აი ზამანი რაღაც ერთი უნდა იყოს ეს არ არის ქტორი ბუნება გადამუშავებს არამედ არის მდგომარეობა ორი სუპერპოზიციაში ორი მდგომარეობის უკვე და თუ გინდა ორი გერ გვინდა ბერბერო ნუ სისტემას გააჩნია ხო შეიძლება შეიძლება შეკითხვა ბოლოსთვის არა ნუ ინვერტის სიფსის ტერმინებში ეგ როგორ დასნიშნავს ანუ ჩვენი მდგომარეობები არის ინვერტის სიფსის ტერმინები ხო ხო, ну это автора математика, она говорит, что сейчас чем говорю, завтра როგორც это не понимаю, где вот это. О, правый вопрос, а где вот это? Ну, это позиция. Тебе позиция не знаю, что директ сил просто так не знаю. Тигрити сильца шар базиси, а чем это вектор, а там ორი вектори джами, а вектор это джама შეიძლება директ сильца. Просто манипулятор, директ сильца. А есть исаусებელი математика, რომ ეს ახსენო. Ано, разнаერად, директ сильцис ენა რეალური. ის კი არის უბრალოდ რომ მათემატიკურად გადავწერე. იმიტომ რომ გესმის რა ვიცით ახლა ანუ ესე იგი, ეგ იგივე ინვერტის სივრცეში იყო, ეს შეიძლება რაღაც მოიშენოს. იმიტომ რომ მონეტა საკრავზეა, ხო? რა, მეორე ვერსია მონეტა გა, ხო? აგდე, ერთხელ გერბი დაბლა იყო, მეორე ყავა. იმიტომ რომ ეს შემოვა რაღაც ძალიან ისეთ ფანსი მათემატიკურ ტერმინს და იმის მაგერ რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ თქვა რომ ან არ უნდა გადაეშ რა, მე გეტყვი რომ ინვერტის სივრცეში მაგ ან სიათი ფუნქცია, ან სიორი ფუნქცია, ხო? ანუ ის რა მაგრამ ეს რომ არ მოეს იყოს ხო? მაშინ რა თქმა უნდა იქნებოდა უბრალოდ გადამღერება რეალობის. მაგრამ ეს ყველაფერს გეუბნება რომ ინჰილბერტის სიტე შენ საშუალებას გაძლევს აღწერო მდგომარეობა, რომელსაც კლასიკურად ვერც კი მოიპირო. აი ეს არის ორი მდგომარეობის სუპერპოზიცია. კლასიკურად ამის ანალოგი არ არსებობს. ამიტომ ვერანაირ ანალოგიას მე ვერ მოგიყვა. ვერ გეცნობ რომ წარმოიდგინო მონეტა, რომელიც ერთდროულად ქვემოთაცა და ზემოთაცა. ეს ხო? ამიტომ ეს არის ამის ფუნდამენტური ზუსტად მნიშვნელობა. რომ ეს არ არის ამისი ანალოგია კლასიკური არ არსებობს. Ну максимум შეიძლება იყოს რომ აი თავა წარმოიდგინეთ, რომელიც შეიძლება გავიდეს ერთი კარიდანაც და მეორე კარიდანაც რაღაც ესეთ მაგრამ ეს მაინც ის არის. ანუ ეს არის ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც არის სუპერპოზიციის პრინციპი, ხო? ახლა რა ხდება, როდესაც თქვენ გაზომას აკეთებთ? როდესაც გაზომას აკეთებთ, რომ რაიმე გაზომას აწარმოებთ აი ფუნქციაზე. ეს ფუნქცია ეს აური ფუნქცია რაც არის ფუნქცი ბრა ვექტორი პ ვექტორი კოლაფსირებს ერთ მდგომარეობას მაგალითად მე თუ მაქვს მოდის ელექტრონი თქვენ შეიძლება ელექტრონი მომავალ ამ მდგომარეობაში და მე შეიძლება ეს ელექტრონი გავზომო მაგალითად მაგნიტური ველი დავაყენო და გავზომო რა თქმა უნდა მაგნიტური ველი შეაშფოთებს ამ ელექტრონს და დააპროექცირებს ეს მდგომარეობაზე ანუ გაზომის შედეგად ამ ეს ელექტრონი დააპროექცირება შეიძლება ან მაღლა ან დაბლა ეს გამას გაზომა აკეთებს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ელექტრონი მანამდე ამ მდგომარეობაში იყო. ანუ ეს გაზომვამ დააპროექტირა. ანუ არსებობს აბსოლუტური შეზღუდვა, რომელიც ნიშნავს, სისტემა არ გიშვებს. სისტემა გეუბნება, ეს არის სუპერპოზიცია, იმანდა გაზომე დააპროექტირება სადმე. ეხლა, რა თქმა უნდა, აი ამ სუპერპოზიციის პრინციპმა და ამ ფაქტმა რომ და წინასწარმეტყველება შეიძლება მხოლოდ ალბათობის. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მე თუ მოამზადე ელექტრონი ამ მდგომარეობაში, ეს მათემატიკურად აბსოლუტურად კარგად განსაზღვრული მდგომარეობა. აქ არაფერი არათავსებადობა მათემატიკური ან პარადოქსი ამაში არ არსებობს. ეს არის აბსოლუტურად შეთანხმებული აღწერა ამ თეორიის სიმცირეზე. მოამზადე სუპერპოზიცია, მაგრამ ნებისმიერ დამკვირვებელს აქვს ლიმიტი. ანუ ამ მდგომარეობის ნებისმიერ გაზომვით მაქსიმუმს რაც შეგვიძლია გაიგო ალბათობა ან ერთი დაპროექტირების ან ერთ ღერზე ან მეორე ღერზე. Потому что теория гармонии получается, что статистикура гарантируется, что ракета это мистерио система автомагнитного полузадевого. Погрешно здесь максимум здесь гарантия чего? Ано, квантовая механика разговаривает, что уже отчему вот, какая-то сияхле, это говорит, что системы эволюция, шен марто შეიძლება цинастарметколо, албатуват. Ано, арсебот фундаментальный гармонизация, вот эта система мокс какая-то сошёлёт, раз არც კლასიკურ დამკვირვებელს თავში არ მოვიდა და არასდროს. პირი თავში არ მოვიდა და ქერა, ნუ როგორ უთხრა გეთქვა რომ გიჟიხარ. მაგალითად. აი ციტა, დღეს აი მაგიდაზე, ხო?
ეხლა ნებისმიერ კლასიკურ ფიზიკოსში გეტყვისურაში გამაგიდაზე როდესაც ციკლ გამაგიდაზე იგება სულ. Rato იმიტომ რომ ამჭიკას არ არის სათანადო ენერგია რომ მაგიდა გაარღვევს. Ანუ ბარიერია. Ამჭიკას არ შეუძლია ბარიერის გარღვევა, იმიტომ რომ სათანადო ენერგია არ არის, შესაბამისად ნიუტონის მექანიკის და ასეთ კლასიკური ფიზიკის გარანტია და ციკლ აღარ არის დასასრულ. Mara, quantum mecanicul damgorobilis, amas azriara, quantum mecanicul damgorobilis, eu nu văd, eu am citit asta, grava se talbur funcția, da, rahteba, este talbur funcția, max mazle zalbator, zvei și ca magii de zvei gas, magra, omul ce s-a realizat, eu am citit ca magii de gaură, eu nu am hrăzit ca magii de zvei. E zalbator absolut realul, experimentul gazomidin. Anu, magalitat, radioactivul, da, șerbi, este rahteba. Nați la gai barieră sau o vină, gata, nici drum, este clasicul fizica și așa rămâne, este mare, patru mega mega și teva. E la teva. Rasul o didi la obiecti, mă gândesc de șica, ho, e șica, e macroscopul obiecti. Și să amuze, de salva ceva, sunul broda brum țir de la. Anu, gata, hra, clasicul evoluției, da. Sunul broda brum adara. E scăni sus, dar ce în istorie un iluzia, sunt să amară o clasicul. Era, de fapt, ce în istorie un lat, sunul sacme, goa, bine, nu este la masa, da. Macroscopul obiecti. Da, e să fie exprimis amis iluzie. Mai era, rasul probatare să amară și ceau bine, nu? E când urmează pe tebi, sunt lucrurile de produșnovani, da? Da. Elementul nații la gențiu, de zare, asta procent de produșnovani. Elementul nații la gențiu. Clasicul, e nazi, să ai totul era să fie. Așa, gata, da, am fapt, ma, când urmează mecanicis, rodesat, cum gata mecanica, ce mă uita, cam uițuia, oamravi, cam uițuia, oamravi, cam ati, da, interpretații este lor. Anu, წარმოიშვა რაღაც გარკვეული სკოლები, რომლებიც კვანტური მექანიკის ინტერპრეტაციას აკეთებდნენ. Საერთოდ ეს არა მაგალითად ერთ-ერთი ცნობილი ასე თქვა და ხო ხალხი ქმნიდა ხელოვნურად რაღაც პარადოქსებს, რომლებიც თქვენ გითხვა რა? Где? Უკაცრავად, ანუ ვიდეთ მოკლედ შოდინგერის კატასთან დაკავშირებით. Надвидео ზუსტად. А. Катасთან მიდიო. Nu, haide, vine la paradoxul, spune Igor, de la paradoxul, rom, asta e dar la situație, mi-e tu mi-e lecos, adați, ai să găsești superpoziții, să prinzi, nu știu, o lobă, ca nu uite pe tine. Magra, nu știu, o lobă, ar niște nas, are și tahme lobă. Generația și eu, ce am spus, o lobă, magra, nu știu, absolut, dar trebuie să ai să timp. Israel, să ce am spus, o lobă, e zmodi, ce am spus, o lobă, nu știu, intuiția, tradiția, nu știu, ce am spus, o lobă, Sulagi s-a spus, n-a fi legitimoria, nu cred, i s-a spus ce am nicio voie. Nu, ca atunci când ești noi, se vor. Nu, ca de lecție, ești ești Dalian Sanger, sau ești Mito Gahmo, Gahmo Orebul, ești Bo, e rezolvul și din greșca ta. Sfajul Zain, nu mai zera, n-a fi în vreo ce rați, dar bine, mai zeri. I s-a lăsat scata, s-a spus, nu știu, din greșca, ideea e oroșe din greșca, dar nu am putut. Ce și din scata, s-a spus. Comia, ideea e aia, ce din greșca. Nu, și aici e mai așa, nu? Este în situația ce gile, ce cuna, princip, ce am făcut mecanică în gândire, probabil, absolut, tot de gaos, absolut, în situație. Nu mă gândesc, este tip, doar doa cotahi. Da, am o dată și pot cata. Doar mi se cata să răsură ce mă gândesc, nu? Nu știu, din gândesc cata la urmă. Nu, dramatul doar ce nu am situație. Da, situația este de acasă, grața procesului medis, fără da, ușor radioactivul tașa. Asta înseamnă că max grața radioactivului țară, romet gamma ops, nați lax, grața gacul la albatrobi, pentru că quantul e radioactivul tașa, vor fi care sunt quantul e încă. Da, da, e strigări, dar mă crește, strigări sunt atât grața, sunt mă gândă. Schrödinger, cum da s-a zablat, am uitat. Romet scadă scauza, e niște în sucrăm o strută, asta vei trebuie. Tenis clasică. Mole zare, aia nu știu, mole. Este că acolo te faci între grava asta. Noi sunt neori variante care lor, este că ies ca muscul în omul testa, noi tenis clasică atât. Nu, ca asta s-a luat la fata, rog, să-ți vorba să-i mea. Echa, reală, asta, în situație, este Tinskos, care te-a fost de absolut glumă, este Aristrom, Zeghi, Hutia, Paralel, nu, și bine, de izolirea pe galbuită, maxima proiectă are mâna, ne zic, cata și mine, dar este moscovilă, da, ne vor am dorbit care. Ne am zis, ne zicem de gravață, rom, paralel, e zis artis gamma lupa și, va da, aici, ormozat de procent de albătăva, rom, e radioactivul, da, și la moctez,
Da, e 90% adevărat, deci tu ca șlar ofes. Ba, esas gamdoș. Tu moște acatam taria, tu ar moște acata țoțfal. Ezei gamodis rom, maxuga poziția. Ezei, cata are gomareuvași, cu tare este țoțfal, este drog. A, nu, nu rog vorba fa doar nuți. Nu țoțfal ca asta o fa. Țoțfal ca asta asta asta. Da, zustă. Igi de conic? Nu rea, vă spandam să aflau și toți sunt nu cu dar da, sistemul are amândouă mare ochi. Nu aș dori asta, că normal, normal, vrea, dacă mi-ai discuție, ai zgaos absurd, sco? Nu rea, spui, carta superpoziție și am tari spăt ce-o scale, vă vizați. Pe bismen, va da mi-a mai insis rog, carta am zare, am ce-o scale. Mă că bici, te rog, dar e am ce-o scale. Ia, viseu, ce am, o dat vorba, am o scrie roșu prunde. O, am, te rog, mă rog, și e vorba, așa ce-o scale, am tari, mă că, e scrie tot ce am ეს ძალიან ძეთ მაგალითია და ნუ ცოტა ესეთია იუმორისტული მაგალითია და ასე შევდი მაგრამ ნუ საქმის არის ვინაიდა ასახავს ეს ახლა ძალიან პოპულარული მოიყო ამ ტერმინად და საერთოდ შედინგერის კარტას უძახიან სიტუაციას როდესაც ნებისმიერ სიტუაციას როდესაც მაკროსკოპული ობიექტი სუპერპოზიციაში მაგრამ მე შეიძლება ვიყო სუპერპოზიციაში აქ და იქ ამ ოთახში ესე იგი ჩვენია დროა ვიყო სუპერპოზიციაში ამ ოთახში და იმ ოთახში ასე შემდეგ ეხლა როგორც ვთქვი, იყო ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია. ახლა ზოგი იყო, ზოგი ეს ინტერპრეტაცია იყო ძალიან მონე მომახლებული. კვანტური მექანიკის და ძალიან ზედ ვთქვი, ძალიან ლამაზი და ასე შემდეგ. ნუ მაგალითად, თქვა ეს ძვალზე და უშე ზარი ესეთი ინტერპრეტაცია ევრედის გაზოლებული მრავალსამყაროს ინტერპრეტაცია კვანტური მექანიკის. ანუ მრავალსამყაროს ინტერპრეტაცია დაახლოებით მასზე დაფუძნებული. სიამბრეში ახდება. Nu, nu răspund, înțeleg. Quantum mecanica, zic, am idu mori cu emasiu minut de ce, surat, zic, e tu zic, e treaba să spun. Fii, cadra e o superpoziție și, mă gândesc, șem de nimic, care nimic gamul, es domare o uptie, tu vede nimic gamul, și colaps, și vezi, am o parție, am tot scos. Cam un moment. Deci, la, am un colaps, și tu stula zare, au se vreau mai zi mai mega ușor, de ce au ieșit? Imi tot rog. Ica, zic, ide, omoră, goneva, mă hotul, ide, dar se vede, zic, cadra fi doar să am o rebelie, ho? Cadra să-ți rubi ubleva, ca un stat de acolo. Ați zis, amintom, rașim domnareu, să zis rom, arse pot, legitim mă, dar are superpoziția, superpoziția, imiți gamă, uiți, urci, ești cum vedeți, gare, mostan, omis, mas, omis, colapsi, rămas, gamă, omis, domnareu, amintesc, amas, achetez, urci, ești cum vedeți. Asta, ales, ca să chetem, mă gram. Nu mă vede, dau ce, amis, interpretați, bravo, ganzumile, să aducă, bravo, s-a aflat o interpretație și o oră, e tot. Nu e greu, nu? Nu, are sistem. Acum, magalea de greu, cata. Dar la moment ce scrie la ultimele treba, care nu stă. E zic, cu la ultimele treba, s-a învăros. Și, cu aia s-a învăros. Anu, ultimele treba, stă la ca niște treba. E zic, bă. Anu, cu aia la izu varianti. Romelsa, Titkos, e zic, ce mi gazul, ce mi s-a învăros și a pixele, magalea, mega o să ne puti, da. Kada ta už je tam už tato sociální ho, ano, tady já jsem šel. A jestli má zájem, ano, asebos, samotnou, tak to je dobrá technika, pa, třeba dekoherencia, ta asebos, my hore, absolutně nevidím už samotnou, za to je skvělá asebos. Ta asebos, ano, nevidím jsi, jiný, jsem jiný, už jsem tady zahtí, samotnou, zítra už samotnou, dáchle čas, su, mud, mudu. A to kdy na desi čekat, dáchle čas, kdy na desi zájem, desi historie, su asebos, dar asta nu e paralelul modia. Dar, se zic, cazul ăla, tu ai gagent, e refer istoria. Dar sunt, se zic, am istorie, dar istoria zic, dar ta o tivă. Ho, ez are situația, ca, meri situa mintă. Dar mă, greu era mea, mă, e vizat, e zurau, dar greu e, se slavă rachia, mă, s-am părut de asta și îndec. Nu zic, mă, stoc, s-am părut în bulia, dar nu, e s-a zis, ne, la, dracu, e s-a zis, la mă zi, asna, e s-a asna, e s-a interpretația. E s-a problema reală, interpretație este. Meselul teoria zi interpretația ar ce vreba. Interpretația tu izi ahal zare bezare zahezi. Aici ahal zare bezare zahezi. Interpretația zare zahezi, coenii salutare sulieri compromisului. Anu, interpretația robis ce deva ce? Și el deva, țai, dar vreza, ce oi nărază uciolul zi ahal zare bezare zahezi. Dar credea otro, ez uciolul aris tui ce ta spregulii, ta absolutor ta mtena și experimentul ta, bagaia în gura, vezi nea discoporfii.
და მაინცაც გვინდა გავიყვანოთ იმ ჩვენ აი კლასიკურ შეგრძნებებს, ხო? მაშინ ცდილობ რომ ანახო ინტერპრეტაცია. Ну, ეს ფაქტორად ეს ეს მრავალსამყაროს ინტერპრეტაციაზე ეგარი. ანუ მაინცაც შენ გინდა რომ ყოველთვის რაღაცა ეს სამყარო კლასიკური მიქცეოდეს და იცახიო ხე. ისაგერო თქვა კვანტური სამყარო და ის არა კვანტური არის, თუმცა ის ეს პარალელური სამყაროები და ყოველ გაზომა ერთში გაჩენს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს ის მომენტია რომ ინტერპრეტაციას ეს ინტერპრეტაცია კვანტური მექანიკისთვის აბსოლუტურად არ გასაცვლის. ეს არის უბრალოდ იმიტომ რომ ნუ სულიერი კომფორტი მოყოთ, ნუ მეცნიერება ზოგმა ასე შემდეგ. ესე იგი, მეცნიერული თეორია მთელი სიძლიერე ის არის, რომ რაც იმას მე რაც თეორია დაწერილია და ის ვის შეთანხმებულია და ექსპერიმენტზე დაახმება, მორჩა იმ თეორიის მთელი ალია ბალია ეგარი. იმას ინტერპრეტაცია აღარ შეაღჭირდება. ეხლა მაგალითად ესეთი სიტუაცია წარმოიდგინეთ, ხო თქვენ? წარმოიდგინეთ, რომ ბავშვი დაიბადა და ესეთი ჰიპოთეზური გარკვეულ გამოვიდოდი, მე არ მეაფრთხილებ არა სწორ, მაგრამ ჰიპოთეზური შეგვიძლია ეს წარმოვიდგინოთ, ბავშვი დაიბადა და იმას განათლება, იმის განათლებას იწყებს კვანტური მექანიკიდან, ხო? ანუ აუხსენეთ თამაში წესები, ჩვენ რა გაიგეთ კომპიუტერით ამ თამაშებს, ჩვენ ბავშვები ისე იგებენ, ეს არ თქვენი საფერავის მისთან, ხო? ამ ამას ყველაფერს ბავშვი გაიგეს ფანტასტიკურად, როგორც კომპიუტერული თამაში შეგვიძლია ასწავლოს კვანტური მექანიკის წესები, ხო? რა პრობლემა არის? მე არანაირი დისკომფორტი იმას არაფერი ინტერპრეტაცია არ დაჭირდება. ეს იმისთვის იქნება ამოსავალი უნების გამოს, ხო? მორჩა, ეს იმას ის იქნება ამოსავალი წესი, რომ მისთვის სუპერპოზიცია პრინციპი არის უნების ამოსავალი გამო. და თუ იმას ასწავლი შენ, როგორ უნდა მიიღოს კლასიკური ობიექტების ხოფაქცევა, კვანტური და როგორ გამოიყვანოს, არდე პარადოქსი ასადა იქნება და არფერი დისკომფორტი, ხო? ანუ ისეთ მომენტზე, რომ ინტერპრეტაცია მაინც შეიძლება ჩვენ იმდენ იყოს რაღაც სულიერი კომფორტი, ეს არ არის ახალი თეორია. ანუ ის მრავალ განზომილებიანი, მრავალ სამყაროიანი ახსნა კვანტური მექანიკის ეს ახალი თეორია არის. იმიტომ ის ახალს არაფერს არ იძლევა, ვერ იძლევა ვერც ექსპერიმენტულ წინას წარმოებას, რომელიც განსხვავდება ჩვეულებრივი კვანტური მექანიკისაგან. ეხლა საკითხი რა არის? საბოლოო მასში რომ მივიდეთ და ჩემ სამ იმას ვიზავთ, მოვაყოლებთ. ხო, ანუ რამდენი წუთმა. ნაცნობს ესე იგი, კიდევ ერთხელ გავიაზროთ, რას ნიშნავს, აი რა როგორ ეგვის ეს კვანტური მექანიკა ჩვენ ყოველდღიურ გამოცდილებას, ხო? როგორ ხდება, რომ ყოველდღიური ობიექტები თითქოს არანაირი ამისთან რაღაცას არ ეგროჩილებიან. გადაბარ რას ნიშნავს კლასიკურობა? ანუ კვანტური მექანიკის თვალსაზრისით რას ნიშნავს სისტემის კლასიკურობა? როდესაც სისტემა კლასიკური. ეხლა ლექციებს ყველა შეხში რა გეუბნებით ხოლმე კლასიკური ზღვარი, კვანტური მექანიკის კლასიკური ზღვარი არის, რომ ეს h ფარი უნდა წაიღოთ 0-ში, ხო? მაგრამ სიმბოლოში h ფარი არ არის ნული, რა რაც არის ეგ არის, რა. მუდმივა, ხო? ანუ 0-ში ვერ წაიღებს. ანუ მე ეს რას ნიშნავს? ჩვენ როცა გეუბნებით, რომ ეს 0-ში უნდა წაიღო, რაღაცასთან შედარებით უნდა წაიღო. ანუ რასთან შედარებით? ანუ როგორი სისტემებია კლასიკური? კლასიკურად იქცევია, სულ უფრო და უფრო კლასიკურად იქცევია ისეთი სისტემები, რომლებიც შედგებიან ბევრი ელემენტარული ნაწილაკებისგან. ანუ ეს შიქა იქცევა კლასიკურად, იმიტომ რომ ის შედგება უამრავი ელემენტარული ნაწილაკისგან. და როდესაც თავისუფლების ხარისხის ძიცვი ძალიან იზრდება, ჩნდება კოლექტიური ეფექტი, რომელიც რაღაცა გაგებით კვანტურობას აღშობს და ქმნის ნუ სულ უფრო და უფრო არაალბათობს. ანუ უხეშად რომ ვთქვა, კვანტური ეფექტი მაგალითად ძალიან უხეშად რა რა თქმა უნდა ესე თუ და. მაგრამ წარმოიდგინოთ მაკროსკოპული ობიექტი, რომელიც შედგება n ძალი ნაწილაკისგან. ისე რომ ეს n ძალი ნაწილაკი თითოეული არის მაქსიმალურად კვანტური, ხო? როგორ ტიპიურად როგორ ხდება? კვანტური ეფექტების მნიშვნელობა აი ესეთი ნაწილაკისთვის არის ძალიან დაძგურული და დაახლოებით დაძგურული როგორც ექსპონენტა მინუს n ხარისხში. ხო, აი რა სიტუაცია გავაკეთოთ, აი დავაკეთოთ რაიმე ნაწილაკი, მაგალითად ამება გავაკეთოთ. ამება, ხო? ნუ ამება შეიძლება დაახლოებით, თუ არ მაქვს გასერება. ამება შეიძლება დაახლოებით 10 ხარისხთან 19 პროტონისგან თუ რაღაც ეგეთისგან, და ესე იგი, ამებას მაგალითად კვანტური ეფექტები იქნება 10 ხარისხთან 19 ექსპონენტა ხარისხთან მინუს 10 ხარისხთან 19. ეხლა ეს იმდენად პატარა რიცხვია, რომ ნებისმიერ კვანტურობის გამოვლენა ესეთ სისტემისთვის, რომ დააგროვდე კვანტურობის გამოვლენა ესეთ სისტემისთვის, უნდა იცადო დღევანდელი სამყაროს ასაკთან შედარებით უსასრულო დრო. მაგრამ რიცხვი არ ამულია.
ანუ კვანტური ეფექტები მაინც ესეთი ობიექტებისთვის არის. ეხლა ამიტომაა ზუსტად მეორე სწრაფ ასევე თითქოს რა ხდება ორად. ესე იგი კლასიკ იმის გამო ოკუპაციის რიცხვის მიხედვით სამყაროში არსებული სისტემები გაიყო. Upro cuantureva tot upro clasicure. Răspunsul da, vela cuanture. Magra. Upro clasicure măcuseri obiecte de aia, nu știu. Tip de ocupație zicuia, da cuanture de aia, nici obiecte, nu știu. Tatăl ocupație zicuia. Ha? Ce să vadă? Dici ni, ești vânzător teritorial, ești năgleva de ce rabia, nici efecte. Am răspuns la magali zat. Da ușor. Tu ai ceglit foarte zicuia. Ai magali, au tot, ai mi macroscopul obiecte, magali zat. Spilo, po. Ela, rafteva, e procesia, rodesa, scatida, midis, fotoni, da, se mai grează, ho? Parele, ai am fotoni s propagației spus. Zalina, nici nu am spus, zile, o cuantul e pe tebi, romelis, da, romelis, romelis, ce și tomare ops. Modis fotoni, ișleba, virtual, electropozitron, spuilat, da, romelis, zise, mele, fotoni spus. Ela, esulii, datula din ea, experimentul tancedare, de visit, esulii, dar nici nu mai. Adică, vine aici electronele din cuantoria, fotonii se evoluția și electronii ce mă, dar nu esulii, cuantul efecte este fals. Ela, tu ai fost cerere, din ei, tipa, dar sunt magali, tipa domnara. Dar nu putem avea fotonii în odiul este, dar aici au scoat. Dar mi se magali, dar spilul ăsta, anti spilul ăsta. Nu, dar spilul ăsta, spilul ăsta. Nu da, vedeți. Antispilos, aia, amișnat, dar sunt așorit. Antispilos, aia, este aia. Tauze, ca azi. Azi, aia. Eva, aia, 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 Potonis propagație. Dar estului rai se exponențial în patara. Ar vindea în patara. Nu, din rați mitra. Da, aveți estului dat cu unul, dar tot de care s-a minus zeni, s-a zeni, iar este scoatul de rați dat în zrițul, rămâne spilos și ales. Ce s-a mai misat? Susunțire. Nu vedeai de alte factorele. Ce s-a mai misat? Am idoma, este un coadul efect de jos a viitorului sine, ce are viitorului sine, defecte, strui și mă uitam, spilul e panas și așa. Este mai misat zi. Am uitat datul la tine, zi am patara. Ce să v-am zis? Ce să v-am zis? Aici se zic au. În cuantul lui, din cuantul lui, dar se văd cu asta, mă rog, dar se văd cu asta, mă rog, dar se văd cu asta. Magra, au niște oase cu subiecte vii, macroscopul s-a paroși, romile vii, dar se văd maximul la cuantul lui. Nu așa, relată lecție și am zis vreo aia, mă rog, am zis la paracol. Magra, este de obiecte vii, aici și au frele. Și au frele vii, eu hăla din misă, varia, macroscopul lui, magra, cele galactic, zona condens, Mistuiți, cuantul efecte, zar, ați procentea în ușa lor. Grado. Și am trecut zis gama. Rom, macroscopul e sistema, ce îi zără, o zară, nu ce ai auzut de trebuie, zară, cu etru ce trebuie, fără, zi, ca co, are sensitivuri, cuantul efecte, zi, mimați. Da, în sensitiv. Am inovat, zis, dar trebuie, și din care este cartea rugalogă, într-o superpoziție. Ale de nișanii la cei doi, mai ales, tu ai și gândit despre țara mai bine, nu? Este cica, țara el se uțe și odată, hai să, de dată, era fix coordina și localizeul este cica, ho? Țara el se uțe și o acum și. De dată, în detalii. Grazie, ale de nișanii la malul pașii, exponențelor de nișanii la malul pașii, este cica, gata, la superpozițiile și. Am zis, tot, de gândit, în urmă, nu știu, din greșit, ca ta e cica, am zis, este cica, e cica, a dat cica, x, relația mobilas, dar am întâlnit o superpoziție, ce e pis, foarte, foarte pis. Am zis, dar ce trebuie exponențelor de nitro. Ela, ez arhteba, imitor, am zis asfalt cicas. Ez arhteba, dacă stau să mindu obili, ori mi se zic amora, am ce n-am textul la facultate. Ce regret, isu, am fel atru arhteba, cred la facultate. Dar mi-e ori, isu, ez cicas, dacă stau să arhteba, mindu obili. Am cicas, gamur, pe mituțe, stau is, gare mă stă, nu te ești medeba. Ez gare mă, su, alu, apolapsirem, si se, im, Magra, tavi stau da, robi goșoa, i Schrödingeris carta sa nu ca stăgută. Asta e, Schrödingeris carta, ca ai tot acidă, sa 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 nu doar magra tot. Carta, nu carta tavi stau obidă, robi goșoa, robi goșoa. Nu, nu, ca să gândi, mora să duci asta, nu carta are, care mai e, pentru
Sizau spus, drăuze ca să vedeți drăuze acest de vă, super vă zuțea și la pare. Magra, nu, hai să vă uite. De mi se mai să vă uite. Vă uite, zahar, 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 tu sistemul are stabilitate. Este că arsebop sistemele, romelii zare are stabilitate. Da, este de sistemele zalian, sensitivele viarian, cuando le caracteriz numat. Este de turme, nu știu ce au ocurat. Magalita, dar nu am fost copilul obiectiv. E clar, voi este rugai, eu vreau să analoghez morul, nu mă voi să anumeți analogia. Ai să-i tăia țarmoi bine. Ai țarmoi bine, tu că la nan, romelii sunt zalian, eu vreau să-i scoară pe Rikostov, anu am fost copilul obiectiv. Da, romelii țară dați copilile de alăghe buni, ho? E da, dați copilile de alăghe buni, căgana și țarmele din ete, dați copilile de alăghe buni, căgana, țarile în stabiluria, patarea fluctuației risc nu mai. Ho? E da, încăgana și eleva, șeic, înțeleg, îți dași gupeva, e mai rea țăgară, dar tu căgana și hafi dau fenilie, dar căgana în stabiluria, nu patarea dați gupeva, îți grava să fluctuație din deris, nu era pe zonul șeic, ho? Magra, e da, țarmele din căgana, romelii țaris, socialul de apetică dispiras. Ho? Da, tu că avea socială la pentru inspirația, zic, nebisimea, dar tu ați încerc eu, mă mori la cansat fost. Ho? Zic, ho, da, Hristia s-a mânt, și vin și vorbă, a tine vor ce vivi, tu vin să arată, vin la mori la mori, dar am încerc eu, mă mori la cansat fost. Ho? Zic, a ca țese. Anu, sistemele din romele zare stabilurile, macroscopul din romele zare în sensitivul ei, cuandul efectivism, anu, cuandul mecanic are zare în realul. Tu faci o desetivă, sistema, trebuie să amfară. Anu, trebuie să amfară, cuando efecte bismar ai mashtabze zalen dit mashtabze ari zalen sensitivu anu cuando mekanikaze gamoule natski zalen bevr chemtvashi ars ekhla dasesulitsvis mina miobano es iki tsai ro sagit khiashe indekshi sad ari sad afarel tvoi shegele des garizulot ekhla no ar fizik asetlo mo khesho turko da am tare indo miram da zalen dit tro tsai ro mekeshi ar fizikis asetlo da, am tăuat, da. Așa și gândeam, am picărut, am vizitat, nu, o să-și atrupă, da, alții. Filosofiul implicație este, ho? Anu, Marele, s-a gândit la 110. Tipul ăsta este capul nostru, cuantului mecanica, ca dați la gândit, clasicul determinist, spus. Anu, determinist, de gulea are sistem. Zeghi, tipul ăsta, cuantul mecanica, șansii ca la cina, tau sub alienist. Nu vreau să-l arăți la gândit. Magre, arce se marcă odară, exact. Imitorul. Rașim domnul, cam spune, dar cuantul mecanică, că eu mi-am dat-o, clasicul de determinism iar, stoare. Cuantul mecanic, un alt sistem, asemenea, datul la tine, altă tugă, vis. Stai. Anu. Zeghi, cuantul mecanic, un sistem, iar, dar gran să avut trebuie ce-am pot, vis, da? Rodeza sistem, ar asta avea durea, nu se știi. Rogor, te zi, adără, cuantul fluctuație, vis, mimat, are asta avea durea. O? Zeghi. Anu. Cuando rata, tu ești evizuiat, dai tu alut, sistemul evoluția, țina de țina asta pentru lor, da, zice, nu mai experiment ce i-a dat. Am văzut la trei, dar vreme cu minerali. Da, ca am dat, îi dat viza fie. Cuando mecanica, ați lăs, am văzut la altul hasia, ța nu, din aia, is gomare ova, romelis țina asta pentru lor, tu ești evizuiat, zusta, cazul mi șede, martul al altul a colapsir de bara, rața, dacă nu va ține de reze, romelis acioen, gulbași parametrize, și se mai zice dacă s-a dat o vizele mele și am văzut. Nu, amintom, rafața, zic, scoanea e situația, ca ține, nu trebuie ca sigur, la mecanica și. Magram, nu, a se spune, mai în zare, rafața, e tu ar oameniți, Adamianis, nu știeva, dar o mamă de zbunova, dar se șemne, tu, satari, zac, magalizat, Adamianis, nu, nu, t-au ușat, t-au ușat de vedea, se șemne. Anu, determinismi, satan de midis, sistemist determinism. Da, gata hrebi, sistemi da, gandu erat, nisho lomani. Pe hala, ce în ce gulie, că au fost de vădă prăcut, zavadit în sami, ratkăm da, dacu el. Pe lui sani de zonit cu ares, sani tot, am tăușit la așa, pentru că au șervis, tăușit la pe lui sani de zonit cu ada, albă, baga se pasul despre ceva, zanaz merida tu, inizgare și tu, inizgare și tu, rasnișnă, sărte, ce anii sunt obiere. Dar lor cum da, după amirea ta nu spalineva, tu isti țarmiți, sunt vierele astea niște șanse. Da, zice încă. Dacă vom te-a luat, da, om te-a luat, tu ghi tot via, pasul tu gauță, în momentul că îți ți-a luat el o vreo. Domnul Zivor, îți-a dat emisiunea în care vorbim. Ei, la rău să vă știți.
Galactica gazilei din Aguilar Pantovia, pagă, este situația în acest și gaz clasicurs.
Așa mi-ndodan, magazinul, nu văd să se mută din diafragma. Anu, are se teoria, ro, inflația, nu s-am făcut dacă tot e bă, e voda, nu s-a făcut ca aia. Da, nu, magazinul mi-a dat vreodată, am văzut și cum este, dar și-l tam jos, rogoh, e bă. Rogoh, e bă, rog. Ho, ce e asta, anu, se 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 strafe de rog. Tore, tavi stav, si uce šeljeno ga faktor, da si jedan tisnička da strava. Ano, izleti, a gledaj, da izleti, zalijem izleti analogija gira, laboratori što dva čužem kore, ano, služite, hvala se. Izleti, ja će gira, na potru, ali to gušti, no? Znači, ali meni je to gušti, vero, no? Ela, a mušti, ne da prezim, ovo zvonno dobi cerpini, a gledaj, da da pet, no? Hrahte, pa, gušti, tu vero, meni se, ona mušti zradi u sisi, izdeba, kana, brat, Vaši čendere vas smijete, no? Raz su prošorija, jeste ja bile kada bi ekmanizam, ja bi su prostrapati ga bi ekmanizam. No? E se sve očem sam odroš, ću oni sam odako. Tanem, tanem vratići me, sam da uzboči, koji se zarmo nije, ne zarmo nije, no? Ću oni svoj kao za rezini se si uceši. Probe list, tanem vratići me, no? Pa, si možno, pa ovo je 20 cm, so? Rada sa broj zramo dobaši, pa forma bi da. No, da uše, pa rada sa. Tudmeni milijardi cici smere, pa ove santimetri, pa ga ovoga. Kad sam gledaj, tu, da su ovi objekti, da će regulje anti santimetri, da ti to ovi santimetri ga ovoga da, i s objektivi, jer znači kada se budu strava da šo treba, ho? Evo, rad su prošorstvali objekti, mi tu prost strava da šo treba. E sad je recimo dobili Havli iz kapak dobi stana. Ali, Havli ima, mislim, da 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 bilo dajem ovaj nas, da, ja sam nevoj čem sam pravči, jedan šori objekti, šo treba, jedan tu prost strava. Ce să am izat? Am izat cu Arsenus Cosmosul Horizont, Cosmologiul Horizont. Imi doar. Ar trebui tu guia, mi-a făcut, trebuie să mă înțeles. Romelis, cu ea mea, dragi, se ne-am desit și care de strabat. Deci, în acela, ar peri,
სიგნალი არ მიძლია, ხო? ეს დასაცდელია. ის საფუძვლიანია დეკლარაციული თეორია, ეს არის თეორია, რომელიც გვეუბნება, რომ ადრეულ სამყაროში ეს გაორმაგება ხდებოდა გაცილებით უფრო სწრაფად. ანუ ადრეულ სამყაროში იყო ესეთი სიტუაცია, როდესაც მთელი სამყარო სხიული უბანი ყოველ დაახლოებით 10 ხარისხად მინუს 35-37 წამში ყორმაგდებოდა. ანუ ნუ ყველაზე ბრუტალური აფეთქებაც კი უფრო სუსტია ასეთ გაფართოებასთან შედარებით, რაც შეიძლება წარმოვიდგინოთ, ხო? ესეთი სამყაროდან მოდიოდა ჩვენ ამას კი ინფლაციური თეორია. ანუ თქვენ ჩვენი ხილური ნაწილი წარმოიშვა აი სამყაროს ბოჭკოდან, საწყის სამყაროს ბოჭკოდან, რომელიც აი ყოველ 10 ხარისხთან მინუს 37 წამში ორმაგდებოდა რა. და ჩვენ მოდიოდა აი ერთი საწყის უბნიდან. ანუ ყველაფერი რასაც ახლა შევხედავთ, იყო აი ერთი საწყის უბნის შიგნით. ამიტომ არის რომ ჩვენ რასაც ვთქვა სამყარო არის ძალიან მთელი, თითქოს ევკლიდის გეომეტრია მუშაობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს მაგის შედეგია. გება თქვა მაინც სხვა აი შაფრად თერაპიის აი ეს ამბობთ რომ შავი პროდუქტი არის არასტაბილური ობიექტები, ანუ რას ნიშნავს მაკროსკოპიური და არასტაბილური? ანუ რაღაცა პოლარიზაცია არსებობს იქა თუ რა? ხო, კარგი, ესეი აქვს ამაში. ნუ შავი პროდუქტი არასტაბილური არის შემდეგ მიზეზი გამო. ნუ ესე შეიძლება წარმოიდგინო. მოკლედ, აი ესეთი ექსპერიმენტი რო ჩავატაროთ. ანუ მოდით ეს ექსპერიმენტი ჩავატაროთ. მოდი გაიგოთ მოხსენ რაღაცა ზომის კურსს. ხო? რაღაც ეროვ ზომის კუთხეა. და ვთქვათ, რომ ამ კუთხეში ჩადოთ, რაც შეიძლება მეტი ნაწილაკი. რაც შეიძლება ნაკლები ენერგიის დახარჯვა. ნუ გასაგებია, რომ ანუ ესეი თქვენ უნდა შემდეგ რაღაც გააკეთოთ, რომ ნაწილაკის ტალღის სიგრძე უნდა იყოს მაქსიმალური, ხო? და მაშინ თვითონ ნაწილაკს ექნება ენერგია მინიმალური. ამაზე ნაკლები ვერ ხდება, ხო? ანუ კუჩი ამამდე ჩატიოთ, ტალღის სიგრძე უნდა იყოს 5 ზომა. ანუ 5 ზომის ტალღის სიგრძის ნაწილაკს კუჩი ვალაგებთ, ხო? ეხლა შავფერის შემთხვევაში ეს ნაწილაკი არის გრავიტონები, ეგრეთ წოდებული გრავიტაციული ურთიერთმერების გამომდინარე ნაწილაკი, გრავიტონები. რა გრავიტონი ერთმანეთს იზიდავენ. მაგრამ ძალიან სუსტად. მაგალითად, დავუშვათ ესეთი კითხვა რომ დასაქმეო, რომ აიღო ორი სალი გრავიტონი, რომლის ტალღის სიგრძე არის 1 სანტიმეტრი. ხო? რამდენი ხანი უნდა ველოდო, სანამ ისინი ერთმანეთში ამჩნევენ. ანუ სანამ ისინი ერთმანეთს გაივლენებიან. და უნდა ელოდო, მოკლედ, სამყაროს დღევანდელ ასაკთან შედარებით, არანორმალურად დიდი დრო. ანუ ფაქტიურად ისინი ძალიან სუსტად ეგრევიან ერთმანეთს. ფაქტიურად ვეხედავთ. დაახლოებით ესე წარმოიდგინოთ რა, რომ ადამიანები, რომლებსაც ადითი ორი სიყვარული აქვს რა. ანუ თითო ის არა უყვარს, ორი უფრო, სამი კიდე უფრო და ასე შემდეგ რა. და ამ ადამიანებს მოუყაროთ ერთოდა შტავი, ხო? ეხლა ჩვეულებრივ ერთი ადამიანი რომ ჩასწოთ იმ ოთახში, თუ გაიგარი ძალა ხო, იმიტომ რომ ასე ისე უყვარს თავის პარტნიორი. მოკლედ ამ გრავიტონებს ვაჭრებთ აი ამ ხუთში, ხო? და ხდება, სანამ მათი რაოდენობა მცირეა, ისინი ერთმანეთს ვერ ხედავენ და ხუთი გჭირდებათ, რომ ისინი ერთმანეთთან დააკავოთ. მაგრამ არის რაღაცა კრიტიკული ზღვარი, რომლის მერეც ესენი ერთმანეთს ამჩნევენ. იმიტომ სიყვარული ადიტიური აქვს, შესაბამისად რაღაცა კრიტიკული რაოდენობა თუ არის ამ ოთახში, მაშინ ამ ადამიანს ურჩევენ, რომ ოთახში დარჩეს. და ამ კრიტიკულ ზღვარს, ეს არის დაახლოებით რაღაც კრიტიკული რაოდენობა და ამ ხვარს თუ ახსენებთ, მაშინ ეს სიყვარული იმენა ძლიერ ხდება, რომ ერთმანეთს იჟერენ და მოსვის კოლაფსი. აი ეს ზღვარი არის შავხვრელი. აი შავხვრელი, ესე იგი, ეს არის კრიტიკული რაოდენობა, რომლებსაც უკვე ერთმანეთი შეამჩნიეს და ამის ნერე კოლაფსი ხდება. ანუ აღმოჩნდა, რომ სტაბილური ძალები არ არსებობს. დასაგებია, ხო? ესე იგი, ენერგია არ უნდა ერთმანეთისგან გარბოთ, ნუ ერთმანეთს ვერ ამშენებენ ისეთ კლიერა და ხუთი ჭირდება და როგორც კი კრიტიკულზე მიიყვანე, მერე მოსვით კოლაფსი. ანუ ესე რომ შეიძლება წარმოიდგინო რა, რაღაცა ესეთი უხალთა ხელით რო წარმოიდგინო რა. ანუ აქეთ დაჭერა ჭირდება, უნდა მიაშველო ხელი
და აკეთებენ თუ გადავიდნენ მე ვაუსიმოთ. ეს არის სტაბილურობა შეაფერხებს შემთხვევაში. ანუ ძალი კვანტური არის სტაბილურობა. ეხლა რა ხდება? ამ კოლაფსის დროს რა მოიშალოს? იქნება თუ კიდევ რაღაცა და დაასაინტერესო ობიექტებია ჩინი, მაგრამ ერთ-ერთი ობიექტი ის არის რომ კოლაფსის გამო ვინაიდან სტაბილური ობიექტები ძალიან ძლიერდება. და თავის წევრებს ასევე ხარისხადებს. და ანუ თანდათან ხდება ამ კოლექტივის შემცირება. ესე კოლაფსთან ერთად ხდება კოლექტივის შემცირება, ესე გარანტირებულია. ეგაც ერთ-ერთი წოდებული ჰოკინგის გამოსხივება შავბრელებთან. ნუ ეს ეს ახლა ანუ შავბრელები თან თავის თავს ასხივებენ. არის აი ზუსტად იმ არა სტაბილურობის გამო. რომ არც ერთ დათყობნა შეუძლია და არც ერთ თანი. აი რა ზის აი ზარც არ სტაბილურ შავბრელებს შეგვიძლია. შავბრელი საფარია გარეთ. Так, клиенти доули гранатом сад. Ано, агала. Исо шафрачи, гранатом. О, исо шафрачи, он мне агала. А кванто это кизамо? Эсети раз аян почау проблем на самом. Да, агала дакман, фаз рава дакуробел, агала да алиса, хо? Эс алиса дахлоби. Сау шафрачи жоб зона туа дахлоби да, типа да ари, агала 10 сантиметр, хо? Агала 10 сантиметр ертхел, абтрас так, минус 10 сантиметр ертхел. ხედავს ერთი გრაუნდი გამოვარდა. ესე, ანუ ხედავს რადიაციას სამშაროფრელი. და ის გამო შაოფრელი ასხიებს თავის წევრებს კარგავს. თავის წევრებს კარგავს, შესაძლოა გადაარჩეს უკვე არაფერს მომიწა, არაფერს და მოძულო ბოლო-ბოლო აღწევა. ეს არის ეს არის ამდა შაოფრელი. ის რავე შაოფრელი, ხო, ინტენსივები შეიძინა. ხო, დაიც გამოვარდა. და დაგა ინტენსივები შაოფრელის და ის ფიზიკური გარდმანა, ის შაოფრელი არის კოლექტიური. Zobrazuje to, dajte mi ამ ამ შავხრელი ეს არის კოლექტიური ეფექტი. ეს არის ერთი დაწერადის თვისება. ეს არის ბევრი ერთად ქმნიან ამ ობიექტს, რომელსაც გვია შავხრელი. ესე როგორც ადამიანები ქმნიან კოლექტივს. გასაგებია, ხო? თუ კატა შეუძლია თავად იყოს დამკვირვებელი, რატო არ შეიძლება მე ვიყო კატა და მე ვიყო დამკვირვებელი? ხო, რა თქმა უნდა, ზუსტად ეგ მაგასაა, რომ ანუ კატა ცისეთვია ლეგიტიმური დამკვირვებელია, ანუ ამ პროცესის როგორც სხვადასხვა დამკვირვებელი. ამიტომ არის, რომ მათ პრინციპული მომენტი დამკვირვებელი არის, არამედ ურთიერთქმედების აქტი. ანუ ის რაც უკეთებს კოლაფსირებას, არის ურთიერთქმედება გარემოსთან. არა მაინცდამაინც რომ ვიღაცა ცნობიერ დამკვირვებელი იყოს. გასაგებია, ხო? თორემ გადაცაცული რა თქმა უნდა, ლეგიტიმური დამკვირვებელი ცნობიერი. ანუ ისეთი შესაძლებლობა არის, ანუ იგივე ეფექტები დაიშვას ადამიანის ცნობიერებაზე და ადამიანი გადა? ხო, რა თქმა უნდა, ადამიანის ჩასული თუ კი არა, უბრალოდ ის მომავალში მაგრამ ეს უბრალოდ ის იყო რომ პრინციპში ადამიანი ჩავსოთ ან დამნიშნელობა. ხო, არავინ შევარ არა. ანუ ზუსტად იგივე ეფექტია. ანუ ფიზიკის ერთ-ერთი ამოსავალი პრინციპი არის ობიექტურობა რეალობის. ანუ რომ არსებობს რაღაცა პარამეტრები, რაღაცა პარამეტრები და ამ პარამეტრების დაკავება ჩვენ შეგვიძლია და მე ვიყო ლაპარაკი იმაზე რომ ეს პარამეტრები ჩვენ ასე ვთქვათ, ჩამოვიხადოთ და მნიშვნელობა შეიძლება იმის გამო, რაც ხონდა ჩვენთვის მნიშვნელოვანი, კერძოდ მდებარეობა მაგალითად. ხო, ხერხემლობა შეიძლება. ხო. ეხლა პრინციპულად ხო დასაშვებია სხვა პარამეტრები, მაგალითად მდებარეობა საკარმიანი ჯობ მნიშვნელობა და სხვა პარამეტრები ზომა. ხო? რა თქმა უნდა, მაგალითად დაუშვებია. ხო, დაუშვებია. ამოცანა ჩვენთვის თუ ისაა, როგორი ცნება ადამიანის ოთახში, ხო? ნუ, მიშენია მაგალითად ვიცოდე დაუშვათ თქვენს ადახართ კონკრეტულად დათოს ადარის სტატისტიკა ზაზას ადარის და შემდეგ, ხო? X1, X2, X3. ამ ადგილში შეკარეთ მაგალითად. რა თქმა უნდა, თქვენ ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც დაკვირვების საშუალება მაგალითად სიტუაციაზე. ამ სამი რიცხვის ნებისმიერი იყოს სამი ფუნქცია. მაგალითად, იმის გამო, რომ X1 და X2 გამოიყენო, თქვა X1 და X2-ის ჯამს დავაყო რაღაცაზე, სხვაობაზე რაღაცაზე, იმაში დავაკეთებ ახმას. აი უ სხვა პარამეტრებს ავიღებ, რომელიც საკმარა კავშირშია. Ну, საერთოდ თუ არ გავშირში, მაშინ ესე თავარია, რომ იმ პარამეტრებს რაცია თქვენ იგივე ინფორმაცია მოგაწოდოთ რა მოცანს ამოცანსაც ცდილობთ. ხო? აა, მაგაშია თავი, ხო? ანუ
შესაძლოა თქვენ ყოველთვის ვცდილობთ პარამეტრების ცივილიზაცია გაუგეთოთ იმ მოხერხებულობით, რომ სამოცანა არ მოხდეს. ანუ თქვენ ყოველ საბოლოო ჯამში თქვენთვის მნიშვნელოვანია თქვენი სამი დამკვირვებელი ერთმანეთს ამერად დაშორდება, ну ცოტა ძლიერ კოორდინაცია გზა გამოიყენება. საბოლოო ჯამში რაღაცა უნდა გამოიყენო, რაც იმიგივე ინფორმაციას მოხსნის. ხო, მაგრამ მაგალითად დავუშვათ, იგივეა, თქვენ მაგალითად შეიძლება გავზომო სახაზავი კოორდინატი, ზღარა შეიძლება გავზომო სინათლის იმპულსი გამოაზამო, თქვენ საერთოდ დაიკრო და ის რო გავზომო. საბოლოო ჯამში იგივე ინფორმაციას მოხსნის, ხო? იმიტომ რომ იმას მე გავარალი და და მიხვდები თქვენ კონკრეტულად. ну ასევე რა. ანუ მოხერხებულობაზე და მიდებული. მაგრამ ის ინფორმაციას, იმ ინფორმაციას უნდა ატარებდეს, იმიტომ რომ ასე თქვა, არის წელი წება პარამეტრები, რომელიც ერთ-ერთი ინფორმაციას ატარებს. ну ანუ შევუძახით რეპარამეტრიზაციის თავისუფლებას. ანუ დამკვირვებელს გააჩნია რეპარამეტრიზაციის თავისუფლება. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ მაინც ანუ ფიზიკა შეისწავლის მდებარეობებს. აი, აი, მარტო მდებარეობებს არ შეისწავლის, უამრავ სხვა მასალას ის მდებარეობა იყო პირველი რაც გვაღელვებდა ისტორიულად, ხო? ამიტომ ნიუტონისეული მექანიკა პირველი გამოცანა, რასაც ხალხი ცდილობდა გადაეჭერა, იყო მდებარეობა ციგურის ეულები, ციგურის და მდებარეობის ცვლილება. რატომ ცვლილება ციგურის ეულების ევოლუცია არ შემდგარ? უამრავ სხვა მასალაზე აღარ ტემპერატურის ცვლილება ნახავთ ელექტროფაგიტურ ვერსულებას ასე შემდეგ ეს არ დაიყვანება უბრალოდ მდებარეობის ცვლილებას. ამას გაცილებით სხვა და პარამეტრიზაცია შეიძლება. ხო, ანუ ეფექტები მოხდეს სხვა. ანუ მე მაგა მომენტზე ჩვენ სამყარო ანდორია, მაგრამ ზოგადად არ უნდა პარამეტრებს უმოდეო. დასარულ ზომამდე ანდორი ეფექტები ყოველთვის მოხდეს, უბრალოდ არის სისტემები, რომლებიც ეს ნაკლებ მნიშვნელოვანია. და არის სისტემები მაკროსკოპული ობიექტების უბრალოდ ნაკლებ მნიშვნელოვანი. თუ ეს ობიექტები არ არის შავფერისნაირად არის სტაბილურები, მეორე და უმეტესობა მაკროსკოპული ობიექტებისთვის ეს ეფექტები იმდენად მნიშვნელოვანი არა. და ბანკის მუდმივას არის უნივერსალური მუდმივა, რომელიც მე ვქვათ, კოორდინატს უზომავ, ტემპერატურას უზომავ, მასო რაღაცა ერთი და იგივე მუდმივა ის ის. ბანკის მუდმივა რა მუდმივა? ანუ ეს არის უბრალოდ გონების მუდმივა, რასაც მოგვჭამ ეს არის გონების მუდმივა. საერთოდ ყველაზე მოგები, ყველაზე მოგერჩებული ერთეულები არის, შესაძლოა ბანკის მუდმივა არის ერთიანი. ანუ ფიზიკოსებს ძალიან მოგვართ ეს ერთეულები. როდესაც ერთიანია და მოშა. ხო? ატომ ეს თორა ჩვენ ამ მე პიკოდატერატი მორო და კლასიკურ სისტემაში როგორ გადადის ეს იგი რაღაც ოკუპაციის რეჟიმში ზეიმა ჩვენერე თეორია ანუ ის გუნდი არის ბუნების ალბათ ყველაზე ფუნდამენტური მოდელი ერთ-ერთი ფოსფორი ერთ-ერთი ან ყველაზე ფუნდამენტური მოდელი კიდე არის პლანეტის სიგრძე და პლანეტის მასა აი სამი არის ყველაზე ფუნდამენტური მოდელი გრავიტონი რამახასიათებელია. მინხარ გავამეორე თანამარტივი კითხვა. კითხვა არის გრავიტონი რამახასიათებელია. გრავიტონი ეს არის ნაწილაკი, რომელსაც გადა როგორცაც გადა გრავიტაციული ურთიერთქმედება. მაგალითად დავუშვათ აი ჩვენ დედამიწა ფიზიკდავს იმიტომ რომ დედამიწა და ჩვენ შორის გამუდმებით ხდება ვირტუალური გრავიტონების გაცვლა. მუდმივად აი ტენის თამაშობთ დედამიწა და ჩვენ ვირტუალურ გრავიტაციას. მაგრამ ასევე ეს არის გრავიტაციული ვირტუალური. ასევე რეალური გრავიტაციის შეგვიძლია თქვა, მაგალითად გრავიტაციული ტალღა გამოასხივოთ, ხო? მაგალითად აი დავუშვათ. ну квадрополь თუ მაგრამ მოვკავთ квадрополь მომენტში შეგვიძლია გრავიტაციული ტალღა და ბინარული სისტემა გასაგებია გრავიტაციული ტალღა. გრავიტონი არის აი კვანტი აი ამ გრავიტაციული ურთიერთქმედების. გრავიტაციული ძალის კვანტი, ან გრავიტაციული ურთიერთქმედების გადამტარი. ისეთ ზუსტად ისე როგორც ფოტონი, მასაც გააჩნია ზომა. არა, ზომა ტალღის სიგრძეა. ენერგია დიდია აქვს. ენერგია გამოგიდებულია ტალღის სიგრძეზე. როგორც ნაკი, არა, ზუსტად ისე როგორც ფოტონის შემთხვევაში, გრავიტონის შემთხვევაში, რაც უფრო ძელტალღოვანი, უფრო პატარა ენერგია. შესაბამისად, მაგრამ განსხვავდება ფოტონისგან იმით, რომ სპინი გააჩნია ორია. ფოტონის სპინი აქვს 1, რადგანაც რა გვორი. ну это рамес говорила это туда гравитонс акт спини რომელიც ტორია 2 ანუ ინერტეულებს და ელექტრონს აქვს ერთი მეორეების სპინი ხო гравитонს აქვს 2 ეს გასინიშნა ფიზიკური აზრია ну экзам მიშოვარ ფაქტია საერთოდ მაგა არის ძალიან ახალგაზრდა გადაბჭრა მაგრამ ის ფაქტი რომ გრავიტონს აქვს სპინი 2 ეს იმას ნიშნავს რომ
გრავიტონისთვის წყაროს წარმოადგენს ნებისმიერ რამე, რასაც აქვს ან ენერგია, ან იმპულსი. ამიტომაც არის, რომ გრავიტაცია არის უნივერსალური ურთიერთქმედება. აი საერთოდ თქვენ შეგიძლიათ თქვათ ეს რაღაცა, რომ რაც არ გრავიტირებს, ის არ არსებობს. აი, ვთქვით რაღაც გამოთქვა, ყველა ვაზროვნებ ესე იგი არსებობს თუ რაღაცა. აი შეგიძლიათ გავუტოლოთ, რომ გრავიტი და გრავიტი. Asta ar trebui să nu gravitezi. Imitor, tu ar trebui să tu ar gravi, ai nu tu ar gravi direct să dau metafizică. Asta e cum a zara, gaz energie, gaz impuls. Dar asta zara, gaz energie, gaz impuls. Și să așele, ai fost informații din materie. Ce să mai zic, din informații din materie, are de voce, gata, vedem metafizică cum vă mai. Și apoi, zai, dau și din scris, vreau gazul, e bine, sam, cu că ți-a zis. Și tu ai nerecegile, dau și eu, că ai sam, haro, რომელიც მაგალ იბადება აი ამ ოთახში მე ხება. მაგრამ ჩვენ ვერ შევდოთ, იმიტომ რომ ინფორმაციას არ ატარებს. და ეს შეგვიძლია თქვა, მაგრამ ეს ერთ საათს არ შევატებს. ან მინისტრის რო რაიმე იყოს რეალური, აუცილებელი ამ რაიმესგან ინფორმაციის მიღება და გაცვლა. შესაბამისად ის რაიმე უნდა გავიგებდეს. ამიტომ არის რომ ჩვენ გასაოცარი კონტროლი გვაქვს ყველაფერზე რაც არსებობს. იმიტომ რომ რაღაც ისინი არსებობენ ჩვენ სამყაროში. უნდა გრავიტირებდეს და ეს ის ჩვენო ხედავთ. Sim, você está pronto, mas eles... Obrigado. Essa é a parte.
კონტრი სიმცირე, ჰიპერის სიმცირეში თავსაზრისით, ხო? სიმ კოორდინატი და დრო არის პარამეტრები, რომელსაც ზომავს რაღაცა დამკვირვებელი. ხო? ჰიპერის სიმცირე აგეოვნება დრო ესე მოწოდილია. კვანტი, რაც იკვანტება, სიამბირეში ეს არის H ვარიანტ კვანტა, ეს ეს არის, ну, это магнитный детали чамена. ეს არის ერთ წოდებული ქანედები კვანტი. ანუ ეს არის რაღაცნაირად მინიმალური ქანედება და რაც არსებობს. იმის კვანტია. ანუ ეს როტაციუსი აიყვანდება. როგორი ეს შეიძლება ცალკე რაღაც თეორიულად თქვენს სიუცეს კვანტაზე და დროს კვანტაზე და დისკრეტულობის ეს ცალკე ამოდია კვანტური მექანიკა ამაზე ამის მიმართ ეს არის ეს არის კონკრეტულ შემთხვევაში აღმოჩნდა. იქით არის კითხვა. არა ჯერი. აა, კაი. აა, ვიცით რომ შავფერში ხდება სინგულარობა. და არა, ხო, არ ვიცით, რომ რა გვარავდოთ. ეს ტერმინი თუ სინგულარობა სხვადასხვა მეცნიერები უშვება, მარტო კოსმოლოგიაში არა ეს და ჩემი კითხვა, რომ გაგვიმართოთ თვითონ ეს ტერმინი რას ნიშნავს კოსმოლოგიაში და თუ არსებობს შავფერში სინგულარობა, რა ეფექტები ექნება მას? ხო. ესე იგი, კითხვა ახლა შეგება, ერთი არის ესე იგი სინგულარობის ტერმინის გამარტება. საერთოდ ტერმინი სინგულარობა ნიშნავს განსაკუთრებულობას, ხო? ანუ რაღაცა განსაკუთრებული. და სინგულარობა შეიძლება იყოს მაგალითად ადგილი, შეიძლება იყოს დროის მომენტი და ასე შემდეგ. აა, ეხლა ეხლა რა შეიძლება სინგულარობას ფიზიკაში და კონკრეტულად აი კოსმოლოგიაში. საერთოდ სინგულარობა ნიშნავს შემდეგ რაღაცას ფიზიკოსთვის. ფიზიკოსთვის სინგულარობა ნიშნავს ადგილს ან დროს, სადაც მისი თეორია აღარ მუშაობს. ეს არის სინგულარობა. ან წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად მე რაღაცა დავწერე თეორია, ალოუსენი რაღაცა დავაკიდე მივიღე და მივიღე რომ ყველაფერი გარკვეული ყველგან, მაგრამ შემდეგ რაღაცა სინგულარული ხდება ჩემი ამონაცი, ხო? აი მაგალითად დავუშვებ შავხვრელის შემთხვევაში, შვარშების ამონაცი, შვარშების შავხვრელი სინგულარობა გააჩნია, ხო? სინგულარობა უბრალოდ ნიშნავს, რომ ის თეორია, ან ის აპარატი, რაც თქვენ გამოიყენეთ, იმის აღსაწერად აღარ და გჭირდება უფრო ძლავრი თეორია, რომელიც მე იმას აღწერდა, იმას აღწერს. ეს არის სინგულარობის ფიზიკური აზრი. სხვა ფიზიკური აზრი სინგულარობას არ გააჩნია. შესაბამისად, როდესაც ვიზახით სინგულარობაში უნდა დავარდეთ და დავეცეთ და ასე შემდეგ, უაზრობ ფიზიკულებაა, იმიტომ რომ ეს სინგულარობა უბრალოდ ეს არის სახელი იმისთვის, სადაც ჩვენი აღწერა იყო. სიამბრეში არანაირი სინგულარობა ნორმალურ თეორიაში არ დასწრებს. ბუნებაში საერთოდ არ დასწრებს. ან ყველაფერი უნდა იყოს აბსოლუტურად რეგულარული. ესე იგი ეს არის მაგისტრი. აი, ანუ შავფერში წადებული. ზუსტად ეს უნდა იყოს შავფერს, რომელიც აღწევს. გასაოცარი მეტყვი, იქ კვანტური გრავიტაციული ეფექტები ინდა მნიშვნელოვანი ხდება, რომ აი ეს დაგეწერთ, ეს H ბარი ინდა მნიშვნელოვანი ხდება, რომ ის უნდა მთლიანად კვანტურად აღწეროს. უბრალოდ ეს მათემატიკურად ძალიან რთულია და შეიძლება დახვეწილი, ბოლო დახვეწილი აპარატი შექმნილი მაგის აღწერად არ არის არასდროს. მაგრამ ეს თვითონ მოგესმინა როგორ არის. წარმოიდგინეთ, რომ ვახ შავფერი, რომელსაც ზა გალაქტიკის ზონა. და ერთი საწყალი სინგულარობა აქვს ერთში. ყველგან დანარჩენი გადასარევად აღწევს, ხო? ნუ დავანებოთ იმ სინგულარობას. ანუ შემოვიდა თეორია, რომელიც მე იმას რაღაცას მოუწევს, მაგრამ იმის გამო რომ სინგულარობა გააჩნია, სულ არ ნიშნავს, რომ ეს ყველგან თეორია არ არის. ანუ დიდი აფეთქებაც არ მოხდება, მაგრამ ის ხო სინგულარობა იყო, სანამ თეორია არ არსებობს, რომელიც არსებობს. ან დიდი აფეთქებაც გააჩნია რაღაცაზე. დიდი აფეთქება, ეს იგივე, დიდი აფეთქება, ეს არის ტერმინი, რომელსაც დაზუსტება ჭირდება. იმიტომ რომ დიდი აფეთქება უბრალოდ მიუთითებს იმას, რომ ადრეული სამყარო ძალიან ადრე სამყაროს კონდა ძალიან მაღალი სიმკვრივე, იყო ძალიან ცხელი და იქიდან მოვიდა. ეხლა ეს ეტაპი სადამ გამძლდება, ხო? ეს არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ესე იგი ჩვენი ზონა სულ უფრო და უფრო უკანცებს საერთაშორისოს. მაგალითად, ეხლა დღეს მაგალითად თითქოს ყველა გამონაგულია, რომ იყო ინფლაციური სტადია, აი ასე ვახსენე. ესე იგი ძალიან პატარა, ძალიან პატარა უჯრედიდან მოხდა სამყაროს გაფართოება და თქვენ ჩვენი ამხილურული სამშობლო, ხო? ეხლა რამდენი განსხვავდება ეს გაფართოება? ჩვენ არ ვიცით. და იქ შესაბამისად გაფართოება საერთოდ საწყისში რო ყოფილა ის. საერთოდ იქაც სინგულარობაა და იმით. ანუ ეს გაფართოება სულ მუდმივა, ესე იგი წარსულში გეოდეზიური თვალსაზრისით არის, მხოლოდ სადაც უნდა. ეხლა ეს სინგულარობა რას ნიშნავს?
შეიძლება ნიშნავს იმას, რომ ჩვენი კანონები პირველ რიგში ყველაფერს, მაგრამ ვითომ და შევწოვოთ. Ну, სხვადასხვა ჰიპოთეზები არსებობს. აგარად, ну, ესეთი ყველაზე ძირითადი მიზეზი ჰიპოთეზა არის სამყაროს დამუშავება არაფერზე. ანუ იყო ესეთი მდგომარეობა არაფერი, ან ჰილბერტის სისტემის სადაც იყო მდგომარეობა არაფერი. Da, bine, în comarea cu evoluția granița, dar în mașina să încercăm cu asta am văzut. Ce e zără? Așa e, domnul. Mă domnul, eu, în scoale, ție, nu se mai intervene și noi, în comarea. Gedeții, acasă, zanemți, da, scoamenă, și s-au vrut să grauturile de... Da. Grauturile de andre, însă, mi-am zis, hipocaturile națională, am zis, vede, asupra არსებობს ნამდვილად ეს უბრალოდ დასაბრუნებელი არ არის, არამედ რაღაც თეორია, რომელსაც ეს ძირითადად არის მიზებული, ის მოხდება არსებობს. მაგრამ ხო, დავაზუსტებ, მაგრამ ნამდვილად რომ არსებობს, ეს არ არის, ხო? ეს არ უბრალოდ რაღაც კითხულობს ეს არის. ან კვანტური მექანიკის ბაზაზე გრავიტონი არის ნაწილაკებთან გადარაქმებული და შეიძლება, მაგრამ თავო და გრავიტაციული ტალღაც არის ამავე დროს. აი, დავაზუსტებ, ტალღის შემადგენელი ნაწილი, თუ შემადგენელი ნაწილი. Ანუ ამ გაგებით ესე იგი ნებისმიერი სხვა მასიური სტრუქტურის მასა გააჩნია მასიურად გრავიტაციას, ხო? ვინ? ნებისმიერი სტრუქტურის მასა გააჩნია. აი, რა მასიურად, მეტად შეიძლება თუ სხეული სტატიკურია, მაშინ ის უბრალოდ გააჩნია სტატიკური გრავიტაციული ველი არასხივებს. მაგრამ თუ სხეული მოძრაობს და კვადრატული მომენტია გადაწოდებული, ხო? მაშინ გრავიტაციო, ანუ თავდაპირველი ზოგადად თეორიისმი გრავიტაცია საერთოდ ძალას გვარია, ამიტომ არის რაღაც ეფექტი სივრცის გამოდებს. ანუ მის სიდრულობა, ეს არის ძალა, როგორც ყოველ ელექტრომაგნიტური ძალა, არამედ არის მიზიდულობი და ეს არის შედეგი იმისა, რომ გამოდებს რაღაც მასიური სხეული სივრცეს. Ну, ეგ აღწერა, თორე ეს უბრალოდ არის ერთი ფენომენი, ორი სხვადასხვა აღწერა. Ანუ თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ დაუშვათ. თქვენ შეგიძლიათ თქვათ ეს რა, რომ არა ვიცი რომ დედამისა, მაგრამ თუ აღწერი რაღაცა და რაღაცა ესეთი ნაცილაკი დედამისის გარდაცვლილში, მაგრამ ეს კანონსტარი პროექტია. დედამისა ამ ნაცვლად ზიზიდავს. რა თქმა უნდა, ძალა არის, იმიტომ რა თქმა უნდა, ძალა ის ძალა შემიძლია გავზო. ამ ფიზიკურ სასწორზე გავზო და რა თქმა უნდა, დედამისა ამ ზიზიდავს ძალას. ამიტომ ასეთი გაგები გრავიტაცია რა თქმა უნდა ძალა. იმდენად რეალური რომ რეალური არჩევა იყოს, ხო? ყოველდღურად ვნახოთ. მაგრამ არის აინშტაინის ენიშტაინის თავდაპირველი თეორიაში ამის აღწერა ფენომენის არის ძალიან ძალიან ბაზი ულამაზესი ერთ-ერთი კონცეფცია, რომელიც არის სივრცის გამოუდების ენას. ანუ ის არის აღწერა თუ საერთოდ წარმოიშობა ეს ძალა, თუ ძალა რო არის მაგის ყურადღება ზარმან არის ძალა. ანუ ენიშტაინის თეორიაზე ის რო ეს ძალა შეიძლება ესე გავიგო, რომ დედამიწა ამრუდებს თავის გარშემო სივრცეს, სივრცე დროს ქმნის რაღაც არა ესე რაღაც შაღრმავებას ავით, ესე რომ ესა ხატავენ ხოლმე თანდათან, ხო რა. და ამ ჩაღრმავებაში, ამ გამოუდებელი დროში შემდეგ მოძრაობს ეს დაზედა. ანუ ეს შემიძლია ეს ეფექტი ამენაზეც გავიყო. ანუ დავითვალოთ ესე დედამისის მიერ გამოწვეული გრავიტაციული სიმბოლოა, გრავიტაციული ველი და შემდეგ ეს დაზედა როგორ მოძრაობს ამბოში. ეს ორი არის ორი სხვადასხვა ენა ეგრეგი ფენომენის აღწერას. უბრალოდ ამ შემთხვევაში მე კითხვა მიშდება, რომ მთელი თანამედროვეობის ცია მუშაობს რაღაც სხვა თეორიაზე, რომ გაერთიანდეს ეს ოთხი ფუნდამენტური ძალა, ხო? მაგრამ აი ამ გაგებით გრავიტაცია ისეთივე ძალა, როგორიც არის ელექტრომაგნიტური ძალა და აბსიცი, სუთი და ძლიერი ნიუტონური ძალები, ხო? იგივენაირი ძალა, რომ გაერთიანებაზე შეიძლება ვიფიქროთ, ის მართლაც ერთი და იგივე ძალის სხვა სხვა გამოვლინება. თუ მართლაც უკვე სხვა ეფექტი, სხვა ფენომენია, და ისეთი ძალა. ძალიან კარგი კითხვა, ანუ მაგიყვაზე ესე მაგას ყველა ენშტაინის ოცნება, მაგიყვაზე. ანუ ენშტაინის ძალის ბერსკონდე ოცნება, ესე ნაირად შემოშა, როგორც ენშტაინის ოცნება, რომ ეს უცერცხლებელი იმ დროისთვის ეს იყო მაქსველი და მაქსველის ელექტროდინამიკა და ასე ელექტროდინამიკა. გრავიტაციული უცერცხლება გაერთიანებინა და ეს რაღაცა ესე რაღაცა გაიაზრებინა, როგორც ერთი რაღაცა ძალიან ფუნდამენტური პროტოძალის ორი გამოვლენაა. ენშტაინმა ეს ვერ მოახერხა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ფაქტურად მოახერხა ეს თეორიულად, გადაგრა გერმანელი მეცნიერი იყო ერთი კალუცა, რომელმაც პირველი დაწერა პირველი თეორია, რომელსაც მართლა ამორუთებს აერთიანებს. კალუცას იდეა რა იყო? კალუცას იდეა იყო შემდეგი, რომ ელექტრომაგნიტური უთერთმელება ეს ისეთივე გრავიტაცია, ოღონდ რომელიც უთი როგორც მოქმედებს დამატებით გამზომილებაში, მეხუთე გამზომილებაში.
Nu, ai pita de regat contra magalente imisa, rom, care te-a nevoie și eleva. Anu, causa teoria și es ori utertul de la ce gamitar. Princip și Einstein, dispartul de toți teorii, mere, bagă în natură. E că te lamas istatia, ar răzăre. Nu, lamas de mică, nu ar fi un discară. Da, e tine care, vreau, mi-au mai slide de pia său. Și anu, lucru se va garantia neva. Eu și eleva, mă garantia neva, simt mai este o reizemoase. Anu. Simt mai este o reizemoase, fac concepția. Simt mai este o reizemoase, rom. Ყველა ნაწილაკი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, გრავიტონი, ელექტრონი, ასე შემდეგ, ფოტონი, ეს არის ერთი ფუნდამენტური ობიექტის სიმის სხვადასხვა ჰარმონიკები. აი ზუსტად როგორც ბევრიონი და როგორც სიმი და სხვადასხვა ჰარმონიკები არის, რა. აი ეს რო დაახლოებით ელექტრონი მეორე ფოტონი, ასე, აი ეს არის. ანუ ეს კონცეფციები დაუგებელი თეორიაა, ეხლა რომელია მაგალითად მართალი ჩვენ არის? ეს რა თქმა უნდა არის სიმის საკითხი. Ну, ასე სიმის თეორიაზე პრაქტიკულად დღევანდელი შესაძლებლობები და სხვა სხვა ეს თეორია სუპოფუ თეორია შეიძლება იწოდებდეს ანუ თუ ფალსიფიცირებადი არ არის ჩვენი ნეორმის შესაძლებლობა და იქნება უახლოესი გარკვეულია იმიტომ აშენების პროცესშია ეს არ არის ეს თეორია არის აშენების პროცესში ანუ თეორიას ბევრი რამე ჯერდება ხო ერთად ჩვენ თეორიას პირველად როგორ არ ახდება როდესაც ვერ ახალ კონცეფციას იგონებთ პირველად სილოპრეს იყოს როგორც მათემატიკური თეორია თუ შეთანხმება პირველად თქვენ შეიძლება არის მომოთ იმაზე რომ ახლა მაინც და მაინც რეალობა აღწეროს ხო ანუ თქვენ შეიძლება გქონდეთ თეორია რომელიც რეალობასთან ექსტერნალურ კავშირს როგორ დაამყაროთ ჯერ არ იცი. მაგრამ იმაზე ცდილობთ რომ იყოს წინ შეთანხმებული. ეს რაღაც ეტაპი სიმის კონცეფციის იმის თეორიის გავლენია. მაგრამ ეხლა ეს არის აშენების პროცესია, ანუ მართლა ჯერ ერთი მან მეორე კითხვა, მაგრამ ჯერ ერთი საერთოდ კითხვა არის, რა თქმა უნდა მეორე ადამიანებს იცავს რომ შეიძლება ეს თეორიას მაგის მაგრამ სხვა თეორია იყოს, ხო? ეს არის რა თქმა უნდა ეს ერთად ერთი მეორე ზარ შეიძლება იმ სახით არ არის, რაც სახით და ჩვენ ვიცით დღეს და რაღაც მოდიფიკაციას საჭიროებს. ასევე ეკინა როგორ გამოვიდეთ ექსპერიმენტზე და ასე შემდეგ, რომ ეს ელექტრული ფიგი კითხვები იყო. ანუ ბოლო კითხვა პოლის მომენტი ან კითხვები დავსვით. ერთ-ერთი საუბარობი თქვენ ერთ-ერთ ლექციაზე იყო ასტრონომი უნივერსიტეტში. ზიარო, ანუ საუბრობთ იმაზე, რომ სხვა რას შავწული დაშეს მიკროსკოპული ან საუბრობს გაჩენის მომენტში შეიქმნა პარალელობა პრალს ახალი სამყარო რომელსაც აბსოლუტურად მოსწა იმავე ჩვენ სამყაროს ნუ ჩვენ სამყაროდან შეიქმნა მაგრამ თავისუფლად და გასიმერე და ასე შეიძლება აი ესეც რამდენად ფალსიფიცირებადია შეიძლება ამის რამენაირად შემოწყება თუ კი მომენტალურად კარტოს ჩვენთან ურთიერთობას ჩვენ ვერანაირად ვერ გავზომავთ ვერანაირად მისთვისებს და შესაბამისად ფალსიფიცირებადი აი ეს მოსაძლება შეიძლება იყოს რომ ეს თეორია დავარო არა, დასაგებია, მან დაშნია რაღაცეთი ჩვენ პასპორტიფიცირებას, ხო, დაგაიკითხა, ანუ კითხვა არ არის ეგრეთ წოდებული ბეიბი უნივერსიტეტზე, ანუ სამყაროზე, ეს ერთი შეიძლება იყოს თუ ჩვენ სამყაროში. რაღაცა ურთიერთმანეთია, შეიძლება ისეთი შეშფოთება გამოიწვიოს ადგილზე დროში და სივრცის, რომ რაღაც ესეთი დოქისტები დაიბადოს და მე მოწდეს. და ნუ ჩვენ რა ვჭერთ და ესწავლეს, როგორ დამოგიდებს სამყარო. ამასიო ბეიბი უნივერსიტეტი ამ დოქისტებს ჩვენ შემთხვევაში და ჩვენ შემთხვევაში გამოჩნდება. მოიეთ, მე რომ გქონდეს რა ძალიან ძლიერ გამოჩარებელი, ხო? ეს შემიძლია ეს დოქისტები და უბრალოდ ამოთავში. ეს ამოჩარებელი რომ გქონდეს. ჩემთვის ეს გამოჩნდება როგორც შავხურის დაბადება, რომელიც მე აღვქვნა და დაიშალა. ეს რა რაცია გამოდის, მე გაჩნდა თუ არა სამყარო? არა, დასაგებია, მე რას ვიძახი? ეს საერთოდ მოგვიდა საერთოდ ეს იდეა. აი ეს იდეა, თვითონ თეორია გეუბნება, თუ ესე უნდა იყოს. ეს იდეა ესე კი არ გამოჩნდა, რომ მოდი მე პარალელურ სამყაროს შევხვდი და აღარ გავაკეთო. არა, ერთიდან ის თეორია, რომელიც ყველა სხვა ასპექტში, უამრავ სხვა ასპექტში, უაღრესად კარგად არის შემოწმებული. ეს თეორია გვეუბნება, რომ თქვენ ყველაფერი ესეა, როგორც ჩვენ ვიცით ამ თეორიიდან. მაშინ ეს უნდა არსებობდეს ეს ეფექტი. ამ თვითონ თეორია გვეუბნება, რომ ლოგიკურად ამ თეორიიდან შეყვანა შეიძლება გქონდეს თეორია, როგორც ვიცით, და ეს ეფექტი არ იყოს. გასმით, ეს არის ესეთი ტიპის წარმოთქმულება. ანუ, მაგალითად ჩვენ თუ შეიძლება კოსმოსური საათი იყოს და ზომავთ აი კვანტურ ფლუქტუაციებს, რომელიც ადრეულ სამყაროში შეიძლება და შეიძლება ეს იქიდან წარმოვიდეს და თანხმდება ფანტასტიკურია და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ თუ შეიძლება ასეულს პარტიკულების თეორია და ეს ყველაფერი ძალიან კარგად არის გაზომილი ძალიან ბევრ ექსპერიმენტში, მაშინ ძალიან რთულია ეს ყველაფერი კონდეს და ეს ეფექტი უარყო. და ვიდრე კვანტურ მექანიკა გეუბნება, რომ თუ ასეულს საათი, აი ზუსტად ის ლოკალური არასწორი თქვი, ხო? მე შემიძლია ეს საათი ყოველთვის თქვა კვანტური ფლუქტუაციით უკან გადავახვი ლოკალურად. გასმა უნდა შეიძლება იყოს ძალიან ძნელი ტექნიკურად, ამისი ალბათობა შეიძლება იყოს პატარა და შემდეგ, მაგრამ პრინციპში ეს შესაძლებელია.
ანუ თეორია გეუბნება. დათქმამდეა თქვენ ძალიან კაი ფაზაში, როგორ შეიძლება ნამაში დავთქმოთ, ნუ მეყოლისგან დათქმოთ, რომ ჯერ მიკროშაურის დაბადება უნდა შევძლოთ. ნუ თუ გამომართლა ცერში დაიბადა ამ ენერგიები ეყოცენას პროგრამზე ისახნას, ნუ ეგ უკვე დავისტავა კიდე ფანტასტიკური ნაბიჯი ამის სასარგებლოდ. ნუ ასე შემდეგ რა. დასმით. ანუ ეს არის დინამიური პროცესი. Ви хочешь ძლიერ გრავიტაციულ ველში ხდება საათის შემერება. უფრო მეტად მიდის საათი, რაც უფრო ძლიერია გრავიტაციულ ველში. შესაბამისად, რაღაც ზედა შავფერი, ხო? შავფერი ზანი და პლანეტაა, ხო? პლანეტის ზედაპირზე დამაგრებული საათი უფრო მეტად გადის, ვიდრე პლანეტა უშორებული საათი, ხო? ესე იგი, ეხლა მაგრამ ეს ეფექტი მაქსიმალურია შავფერის ჰორიზონტთან ახლოს. ოღონდ არ უნდა გადაგვეთოთ, რომ ეგ იქნება გადაწყვეტილი. Да, ну это действительно, да, это я тупების парадокси ყველა, და არ პარადოქსი არა, ანუ ორი ტუპის ტუპია, ალისა და ალისონი, ერთი მინის ახლოს შავბროთა და მეორე უნდება. და ნუ ვინც ვინც ახლოს მინდა შავბროთა დავუნდა უკან არ გაძლიერებს ახალგაზრდა. იმიტომ რომ ისი საათი, ასე ვიცი ბიოლოგიური საათი შეიძლება. ეს თვისება არის გრავიტაციული ველისთვისება. და ახლა ეს შეგვიძლია თქვენ ესე გაიგოთ. ამის შემდეგ ძალიან მარტივად რო აღვნა ესე. აი ესე შეგვიძლია გაიგოთ. დათოხება წარმოშობა, იმიტომ რომ ფოტონი როდესაც ისილოს გამოახციოს გრავიტაციული ველიდან, ამაზე ხარჯავს ენერგიას. და ვინაიდან ხარჯავს ენერგიას, უფრო გზელთა ლომანი ხდება. ეს შესაბამისად არ ხდება საათის შენერგია. გადაგეთ ხო? გათხოვნა ის თვითონ თავისთავად ყოველთვის ნაერგაზე, რა ამიტომ ეს არის? ხო, რა ამიტომ ეს არის? თითქოს პარადოქსია, იმიტომ რომ როცა ძალოვედი, ფუნქციონალ დავტოვე, მე შევთან თითქოს ყველაზე ნორმალური გადიო და უბრალოდ და გავხდა ჩემზე უკროს, ხო? რა შეიძლება? ნუ ახლა, მაგრამ ნუ არ არის პარადოქსი, მაგრამ არა ეს თეორია, ყველაფერი თავშეფარდია, ხო? აი ეს არის ესე მაგალითია, ესე რაღაც, როდესაც არის რაღაცა უშოულო, მაგრამ უშოულო არ არის საერთოდ. ჩოლა, იმიტომ რომ ეს რაღაცა მიჩოული არ არის, მაგრამ მე ვეჩვენე. ან პრემი უნივერსიტეტის ლოგიკას და თეორიას თუ დავყვებით, ანუ თეორიულად არის იმ შანსი, რომ ან პარალელურ დროში ან წარსულში იგივენაირ არსებებს ან ადამიანებს ან რაღაც ეგეთი ტიპის ადამიანებს შეძლებოდათ შექმნოდათ ის საყარაშიც გესვარ ჩვენ. ერთადერთი მაგაც უნდა დავაზუსტოთ. მათემატიკაში არის, აი წარსულში ლაპარაკი, იმიტომ რომ ან არის ესეთი უცნაურობას არ გავდგილი, რომელიც უცნაურობაა, მართლაც ალია შეგერაცაც რომ აი როცა მოსვლა ეს სამყარო სამყაროს დავხარო ხო მოსვლა ეს სამყარო ხო და მაშინაც კი როცა მიმულია ხო აი ზამთრობს უკვე სამყარო არის მიმული ჯერ კიდე რა ზოგის კლასიკურად ეხლა ამას ეს ამის ახცე რა არის კლასიკური მეტრიკის სახე მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დაამტკიცოთ ნუ დაამტკიცებული რომ არ არსებობს უნივერსალური კოორდინატთა სისტემა, არასინგულარული, რა სინგულარობის მომენტს იყო, რომელიც აი ამ მთლიანად დაფარავდა აი ამ იმას, რა ქვია. ანუ მიზეზ შედეგობრივად ეს ორი რეგიონი ერთმანეთთან დაუკავშირებელია. ეს ერთი ფაქტი. მეორე ფაქტი არის შემდეგი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიმა ნიშნავს შემდეგს, რომ დრო იქ და დრო აქ საერთოდ დაუკავშირებელია. ესე ის კი არა ვიღ ნერჩენელს და აკაჩკარ და ანაფიზიონ. საერთოდ ეს ორი დრო ორი სხვადასხვა დრო არის. ინფორმაციის გასვლა. ხო, ანუ ეს ორი დრო ესე იგი არასდროს არ მოხდება. ესე ეს ერთი. მეორე, ინფორმაციის გასვლა იმ დაგებით, რაც გებიიცას ეს ჩვენ თითქოს ვიცით. ბაშო, თვითონ კვანტური ეფექტები არ არის დაშვება და ალბათ კვანტური ეფექტები რაღაც დრამატულშება, იმიტომ რომ სხვანაირად გამოვიდოდა ესე რომ თქვენ წარმოგიდგენთ რომ შეგეთ მინდა რომ მოგის როში ჩავშავოთ რა. მაშინ ფაქტორად შეუძლებელია ამ ესე იგი კლასიკური ფიზიკის თუ სენ კლასიკური ფიზიკის თვალსაზრისით მთელი მეცნიერება იქნება დათო. მეცნიერება მარტო გონებრივი კი არა, მთელი ინფორმაცია. ა თავი დაბოლოთ ფიზიკური
Ho, trebuie informație zuie gătui, da, vor fi majori informație zuie. Ce zâns era? Informație zuie zuie, imi se pare o meșe mi se dă gâle de, să ai dat niște nume să dai cu mai. Nu, ai fi văzut aici, da, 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 te ce o faci cu atare, da, do imi de. Da, ca să vedem, da, do mersi, mi se roșește. Da, mole de să dacă. E zi, e zi să te văd. Da, cum am dat, e sus la uroba, da, mi se bolom de pasul pe rugăciune, dar când tu vei cânta unde ai nas, dar tu nu ți-ai mulțit, dar nu ți-ai dat gâle de, bine, că nu studii. Ezla, tu am zis de gata de lucrurile. Nu mai știu cum, mi-zegi, e să-mi zic asta, nu, tau istor și roșie. Nu, bravo, tu ești ori sati, mi-zegi ce lucruri, dau cap și repeli, da. Imatița ar suci, ce e mai să dar eu. Am ce ești ori, e să-ți zic, e să-ți zic, ba, nu ți-am urmă, e ca eu. Tu ești ce vile, e să-ți zic, ba, nu fac tu rău, dau că tot. Marga, imatița ar suci, ce e mai să dar eu. Imatița ce e mai să dar eu. Imatița ce e mai să dar eu. Imatița, imatița coordinatului sistemului, principiul ați foarte de ce. Ուսնավորվա այշտ ուղարյոս։ Ալբատ պանդոր դիսիկ համաս հաղացած թենց նատրոս։ Որմրից դրստվեսովի չույն բոլոնդի ատրոսմս։ Իմատույս, մեր ավարս է ոտ ձարսուշի։ Կասեք, այսեք անուրիս սալսախատ ալիս նարկոմիրոմ բերբի ունիվերսիարի իս տաղարջը։ Հատքոնդա, խո, ամեզ գարդա կիտեմ, չու են ասերը, միսիտ իմատ գարդուսեքի Nu, pirmele n-ați niștea, sunt într-o, ai din Iisusa care ați vizat, fiind la aia. Rogori în laboratorie, ce? Am laboratorie, ce? Ce mi-a zis, nu am, nu am desat ce mi-a zis. Că mea, e clar. Și ce mi-a zis, dar sunt încă ucătiu, dar nu, mea mi s-a zis. Ce mi s-a zis, nu o să-ți zis, am, stomile vă, dacă zare, că ca să-mi pui, vreodat, am zis. Vezi ce mi-a zis, gau ucătiu, am o taxi, trebuie să poate, se poate, cum? Ii camune, tot din zone zera, ce îmi trebuie doar, dar sub mei, sub arbitrat, eu să-i iau, nu dar tu ai voie de pris. Tu am doar zis, așa, imati s-a atins, dihedrit, ce e imati s-a asunci al lor să pot. Izin, dihedat, de grețul de gas, nu s-a paros, ta vizit, ca nu ne vita să șem. Deci, hop. Ce s-a mai zis? Imati s-a ce e al lor să pot. Am ce e al lor să ne zaune, zi, mă, duer ca un zaune, nu șezi de o dată, de tic, un zaune, tu zalea tehnologiei rapizat, dar asta e, bune, mi-a zis, bune, și ce au zis. Nu e fantastic, sper. Nu se trase pot că. Ai, rana ilat mi uchte bodi, tu kažu da robu mila gadio, da tu dakte zahe kuri sad, šilo zahe muake, da mila da izabat. Ama gram, isro i kod kod čveni ta projekte boli da čveni gazo bile vebi kondes, rana ilat mila. Ai, cilu da gaz dao kade, kajam se, da mi sa i kriši nam cijena, da mi sa pijem. Kome, a gari sa nema ti da okro da ja, jeste ja, da mi sa da mi gore, da mi sa da, da kao drage da še čaš da, Pe ina ho malo sčažda, i dao smo se tamo ovdje. Sati, če se vam sad, ovdje satija, etija, etija, te sati gadi su prone dobro. A nekaj bi sigurno ja dobro, ajmo, isa eksperiment, če gleda, čata, no to čata je redunski eksperiment, jer ome sam citao sada mišlje vas, a da kurde pa, tamo. Ano, čo je ni napravo tako sati, no veli su čo je trosi, čo je napravo tako sati, no veli su čo je trosi,
Ну, чиписа, ты твой добрый, ты будешь через гадан, ты не говоришь. А, чем? О, ну, тут лапу, ну, не отцел, а чем дальше не Мага, ну, мере, ну, не говоришь, нас еще не огоушил. Хоризонт, я не могу это вспомнить. Хоризонт, ты, туда ты потом, я его не могу. Да, ну, как бы, ну, давай, ты сразу же, я знаю, что я знаю, что я знаю. На самом деле, я знаю, что я знаю, что я знаю, что я знаю, что я знаю. А в Лесаце, как бы, шерев, как бы, здание министра, мы сразу, как бы, здесь агенции это. А с этим, он нас этим, он нас не разрешает. А мы знаем, что абсолютно реально физикуры. Каждом плане лаборатория еще, самого же лаборатория еще раздражает. Да? Да. Это раз, а чем вы сейчас нам будете работать на барыке? Чем? О, и все, да, все одно, ты то. Сайду, синтез упром это там будет, с лока умрат, да, с упром массивные объекты, а с упром опатру, что без меня, да, а море шалу упром это там опатру. Это шерево, с упром будет, с упром массивные объекты, мы раз видим, не можно купить. Кому мы с упром? Машин набрала шерево, да, там будет, за звезды. Да, а мы за реформа шляд пату ты стабурдис магазин. Да, ну пату ты ходишь ты сиптрея, да, сиптрея хвалят ходишь ты сиптрея. Ара, ара, я знаю, мы это сам. Сам газ у меня не пату ты не я брал. Там твори сром, ты сей. Ну, это сам. А магазин говорю, вано, ты говорил, видя сиптрея, что он дома был на пианс, а ты кто сам газ дома был на пианс? А аналогия, да, ну, пату ты. Ну, максимум я не шавал хорек. Магазин не делал, максимум от компактора, тут энергия, концентрация сгарит, то чей, чей, да, и вот это шавал хорек. И мы сгарим максимум. А, ну, да, шей, не пару, когда не мусил, что шей, дырен гарм, не слушай, будь это чайка. Шавал хорек, вообще, я говорю, что да, и на пути, энергия, что на пускай, но не станет склад, энергия, вот это дырен гарм, а мне эту энергию было огромное, сало, то есть шавал, ты, и сумма гарм, ты, как все, вот это. Ехла, арис мецнеру фантастики стероден да зогиот мецнери се стероден фридана за шем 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 тек, арис спекуляцијали, макар за тоа шало фрели шели во тоа кишкари, а за руста во тоа шало сквад гида, сан сан сквад сквад сан фароши, макар за тоа шало фроши во чао иде, и за тоа сквад сан фароши шели во тоа, за тоа се треба цели, за тоа спекуляцијали а се воше, макар, ја не го миро, а буто смо пребуле, а но шало фроши да, за тоа што беше гаки, а се шем тек. Магра, ес факти, ова е информација за да таа се згодули, ала те греја. Да. Угад се од... Де? Шав матери шеги злетка, ду мартот разлишна. Шав матери е садис материја, романтик се варгор дахлот, варгор дуклери, ану, арабис страфат контрол материја, ту дахлот, ник се варгор са, али, нели нас лаке. Он то е ли, а? Ромелик, чуен сам ворочи арсебопс. Сајдава ми си тро арсебопс, утборо, гравитацијот на Мопендепс. Галактикис... Галактикис... Брунлазен Мопендепс, гравитацијот на Мопендепс. Зваме ми си тро арсебопс. Ар ми си винар, винар си сшан на Дели. Ано, еш ше ето ба и ос. Хипотентуре, ахали на Зилаки. Ар, и муар, ромелик, дурем дехла арсебопс. Хипотетури ахали на целаки, а не шедлива и хос да ушат рагаца чулеви на целаки, мага рагаца ми се си, да конденсире були инде на тро, ну, мага да куи, ну, ай, пребе ура пан, мага да пикаш да ахули се си, да, ну, ара на тепс, мага, мага да ти говори апти на мега табатури, но, албат, кога се албатури, али се рагаца ахали тук на целаки. Ну и ту рана цена ги, а ми се давне ми е хоти за асико. Ну, да ти ме овете... Да ти ме овете са некога да си. Хо, аре, експеримент, има 6 сома, 6 сома и чата, да ја покразу да ги. Хо, и по есен ти искром, опера за добра работа, не ра? Хо, опери се експеримент, има ми изли, добре, с нитри ме овете, чао слушав да церни, церни, Hranca se uši, da, niko zavlačine strom. Moc zdravotnosti, ja ti se skvěl, co prostě.
ne trimit. Da? Nu vedeam ușor și sunt mai mulți cărnici. Nu va arăsă. Ui mai ec, de neori de sunt sfat din vorul ec și sunt mai ec. Hatură, exalia ne s-a interesat. Adelantia, rogor, ne s-a nevăr, rogor, tavistam și rogor acum. Rogor, că e cam o uita. Dar ne-a strapat conferenței și au dat mașini țeam și... Otria, pardon? Petra Carus. O, Otria am spus lui Mimam, cu tea. Otria de lor, că este experimentator, uita. Hoedam, s-a dus cu alt. Mă uitam, s-a dus cu alt moment, era doar și nevăr, simt la trei. Dar mere, nu rămas de la Google Drive, mere, am ajuns și m-am dat cablurile cu oras, vă rog. Doamne, sunt stat de garbiță, dar asta e că este tot. Aia, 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 experimentare, dar le-am serzul experimente, dar le-am serzul haltia, zarania. Uralo, ce sunt de garis? Nu, sunt stat de garbiță. Experimente ce rău, ce somară. Țării, e India, ați este de garis, nu? Asta, actul îi controlis așa. Antinovelu. Da, să se întâmplă. Care, da, mai Asta e Ramovo, s-a dus pe ustul, nu trebuie și altă. Ramovo, e vorba să văd? Stai de Gigas. Gigas Ramovo, a? Super stău, am super negativ. Aia, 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 aia. Și-au fost de la cine? A, nu. Tu și-au fost Aris, din Zomis, s-a dus. Dar sunt poziția și-au fost, nu duc rog un film nou. Am și-au fost și-au fost. Marta, cum am plecat? Un video, Aris, a fost fi. Care va putea, la localul ăla, singurul hidratiosex, de la mare. Nu se vorbesc noi, dar patra singurul, că nu hidratiosex, singurul. Deci, mă gândi, ce e dres? Zalea de dira rodopit, cu etaut, șalul frate, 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 șalul Magali, de 10 cm și-au ocrăli, am gigas, nu ar fi să ajută. Pagali, este. Dar zis, astăzi și-au ocrăli, da, dar am avut 10 km, 100 km radiuții. Dar așa zi, nu de la zis radiuții are, să e ce ea ta situranță, că nu poate să o iubim. Magali, de ce-au ocrăli, nu mă, ce în centru și, nu, că te-a vorbim greu să țalien cu toată. Așa. Ați urmă, patarea mea, într-o ruta uria, erții era zis gama. Dar patarea mea sunt, dar, sot aha, sot sot. Ce să mă zice, n-ai zis, domnul tip altul, zonă, ar vreți mereți, avarea asta, și-a oprit așa și. Dar dacă le-a zis, tu ți-ai și dai poate și-a oprit, am așa că le-a zis, i-a avea cineva, dar nu-i așa și. Absolut, dar într-un timp de lor, dar e ceva, dar i-a scapă. Bine, chitar, dar problema, i-a zis, nu-i scapă nici ceva, dar s-a urmă la vizirul, dar nu-i așa. Nu, zanadit ca nu ne-a luptat. Zanadit ca nu ne-a luptat. Sau la rog, zase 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 Ideamitez moment, ce-a tocat un program. Quanturi... Ești radicaluri, garzpoeva, ceva, e fost tuitam, quanturi s-a... Ara, nu, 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 Tu dintr-ați dau unul de viță, am nici un moment ca aștept-o. Asta e ea. Ce să mai zic? Samparu și Andreiul Samparu, după a dar am tăi și-a fi cu anul repetite, nu și-a fătă, zalea în Andreiul, zalea în strap, zalea în strap. Da? Nu, ca să le-am lucrul anului. Da, ca să le-am lucrul anului stabil. Nu, e ca la urmă. Ce? Mi se știe de lucrurile cu bazetul și e de lucrurile. Mi se știe ce te copreau, că vreau toate, dar în gașnirea cu Andrei. Mi se știe ce te copreau, că fizica și are nevoie. A, nu, nu știu, timp și mă. Ați vorbă fizica și anul, sori, fizicul, teoria, mi se știe ce te copreau, dar nu dar vorbă. Nu, într-o, mi se știe ce te copreau, dar vorbă, mă așa mi-o mandă, ați pare tot așa. Anu, mă valere, că tu s-a șurit și de ghi. Co, dar ați n-are, ți-a șurit și de ghi. Anu, că era și ghile, mă gălit, dar bucam, dar unde, dar era și, mă gălit, dar unde i-ar se vox, e că tu te vorbi, e că tu te vorbi, Zalatire, Marusat, nu știu, cu atâta huidă, droși. Da, se șem. Anu, Aris, cauza lui, anu, mine ce domnului caușirii, Aris, ca ați făcut gazda zborului, rogorul ca să te vădeți, nici ce mergi un lucru. Vreți cu anul și teoria și stăpă, asta.